ბავშვიდობის თქვენ უყურებთ რეალურ სივრცეს, მე ნინო ვარ. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ბოლო ინფორმაციით ყოველ წელს თითქმის 700,000 5 წლამდე ასაკის ბავშვი ხვდება დაბინძურებული ჰაერის გამო. მილიონობით ბავშვი კი განწირულია ამავე მიზეზით გამოწვეული დაავადებებისთვის. მსოფლიოში ბავშვების 93%, ანუ 1 მილიარდ 8 მილიონი ბავშვი დაბინძურებულ ჰაერს უნთქავს. მესამე მსოფლიოს ქვეყნებში კი ეს სურათი გაცილებით უფრო მძიმეა, ის არის უკვე უმრავლესობა 98%. მათ შორის არიან ჩვენი შვილებიც. რა მნიშვნელოვან თემაზეც არ უნდა ვმუშაობდეთ, სიღარიბე, მაღაროელები, ჰესები, მშენებლობაზე დაღუპული მუშები, ხვდებით რომ ყველაფერი აზრს კარგავს, როცა ჩვენს ქალაქსა და მთელს ქვეყანაში არსებობს ყველაზე სახიფათო მტერი, დაბინძურებული ჰაერი, რომელიც პირდაპირ ემუქრება ჩვენს სიცოცხლეს. ამ წუთებში თბილისის მერიასთან სუფთა ჰაერის მოთხოვნით ჩვენი მოქალაქეები არიან შეკრებილი. ისინი არ არიან არც ერთი პარტიის წევრები, არც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. ისინი არიან მოქალაქეები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ეს ქალაქი მათ კლავს. ვიდრე სტუდიაში სტუმრებთან გავშლით თემას, აქციიდან გვერდება ერთ-ერთი ორგანიზატორი გიორგი ჯაფარიძე. გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით. გიორგი, თუ შეიძლება გითხრათ, რა კონკრეტული მოთხოვნებით ხართ ახლა მერიასთან შეკრებილები? კი ბატონო, ერთი მოთხოვნაა, რომ ძველი საზოგადოებრივი ტრანსპორტი ჩანაცვლის სასწრაფოდ ახლით. მეორე, რომ ხილული კვამლი გახდეს დაჯარიმებადი, რადგან ეკოლოგიური მდგომარეობა თბილისში არის ცუდი და ანუ ეს საზოგადოებრივი მარშრუტკებია, ეგრეთ წოდებული მარშრუტკები, უბრალოდ აღარ უნდა დადიოდნენ დღეს თბილისში. და ყოველდღე ხედავთ გამონაბოლქს, ანუ გაუმართავია რეალურად, გაუმართავი საზოგადოებრივი ტრანსპორტია და ესე აღარ შეიძლება. ავტობუსებზე რა თქმა უნდა ვიცით, რომ წლის ბოლომდე ჩანაცვლდება, მაგრამ ასევე უნდა დაემატოს, იმიტომ რომ რადგან არ ყოფნის ეს რაოდენობა ავტობუსების ქალაქს. ესაა ჩვენი მოთხოვნები. თუ გამოვიდათ მეტად ახლა მოთხოვნის დროს და თუ თქვათ კონდათ შეხვედრა და თუ გადაეცით თქვენი სურვილები და მოთხოვნები ვინმეს მერიიდან. ჩვენ რეალურად ერთ წელია უკვე ამ პრობლემის წინაშე ვდგავართ და ვიძახით, მაგრამ არავინ არ შეხვედრია, ასე ვთქვათ, ასე რომ Facebook-ით კონტაქტებით, სხვა პირადად არავინ არ შეხვედრია და უბრალოდ მაგას ვითხოვ რომ შეხვდნენ, დაგველაპარაკონ, გაგვარკვიონ, თუ აკეთებენ რაღაცას, კი ბატონო, არაა პრობლემა, გვერდში დავუდგებით და ერთად გავაკეთოთ, რადგან ეს ჩვენი ქალაქია, გვიყვარს ჩვენი ქალაქი და ჩვენ ანუ ტყუილად არ გვინდა არაფერი ხმაური. თუ გაკეთდება, ერთად გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ეგვინდა რომ გამოსწორდეს ეკოლოგიური მდგომარეობა თბილისში და თუ ვინმე შეხვდება და დაგველაპარაკება და აგვიხსნის, ჩვენს გვაქვს რაღაც იდეები, ჩვენ შეგვიძლია რაღაცები რომ გავაკეთოთ და ერთად გავაკეთოთ. აი, რა იდეები გაქვთ, თუ შეგიძლია ძალიან მოკლედ რომ ჩამოაყალიბოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ამ წუთას არის ჩვენთან სტუდიაში, ფაქტიურად არის პასუხისმგებელი იმაზე, რომ ჩვენ ვსუткავდეთ სუფთა ჰაერს. თქვენ შეგიძლიათ ახლა ძალიან მოკლედ ჩამოაყალიბოთ თქვენი იდეები. ანუ იდეები ერთი ისაა, რომ საწვავს დაუბრუნდები, საწვავის ხარისხი შემოწმდეს, რეალურად კი გვეუბნებიან, რომ საწვავის ხარისხი ნორმალურია, მაგრამ წამიყვანეთ მე უბრალოდ ერთად წავიდეთ, შევამოწმოთ საწვავის ხარისხი რამდენად ნორმალურია. ზეთები ან ძველი ზეთები, გადამუშავებული ზეთებს რო ასხავენ ავტომობილები, ასე რომ გამწვანება თავისთავად თემა საჭიროა, რა თქმა უნდა. და ნუ უნდა ჩანაცვლდეს, ხილული კვამლი უნდა გახდეს დაჯარიმებადი, ასევე ტრანსპორტ, ანუ ექსპორტ მანქანები რო ჩამოდიან, შესაბამისად უნდა იყოს რაღაც ყველა მანქანა არ უნდა იყოს ჩამოსული, ასე ვთქვათ, რაღაც უნდა არსებობდეს მექანიზმები, რადგანაც უნდა კი ბატონო, უნდა არსებობდეს რაღაც რეგულაციები, რომ ჩვეულებრივად შესაძლებელია ჩამოიყვანოთ ისევ გამომართავი მანქანა და დადიოდეთ ქალაქში. ეს ყველაფერი თუ არ გამოსწორდება, ნუ აზრი არაა, კი ბატონო, მივიღებთ თქვა ხილული კვამლი რომ გახდეს დაჯარიმებადი, მაგრამ ჩვეულებრივად თქვა მეორე დღეს ჩამოვა იგივე მანქანა და ნუ ეს იმისთვის არ არის რომ ვიღაცები დავაჯარიმოთ, ხო, ანუ ჩვენ არავის დაჯარიმება არ გვინდა. პირველ რიგში უნდა გამოსწორდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მთავრობა უნდა გამოვასწოროს თავიანთი ტრანსპორტი, შემდეგ უნდა მოვთხოვოთ ხალხს. ეს ტექდათვალიერება, რაც არის რეალურად არაფრის მომცველი არ არის, იმიტომ რომ 5 მმ ბზარზე იბრაკებით და იხედავთ მანქანები რა მდგომარეობაში არიან და ავტობუსები და სამარშრუტო ტაქსები როგორ ბოლავენ და ხა ის თუ გადის მოქალაქე რატო იჩაგრება, ანუ ეგ არის და ეგ. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ ძალიან დიდი მადლობა ეს დაახლოებით ის თემები, დაახლოებით არა, ძირითადად ის თემებია, რაზეც ჩვენც ვილაპარაკებთ დღეს სტუდიაში. თქვენ ალბათ ახლა არა გაქვთ საშუალება რომ მოგვისმინოთ, თუმცა აუცილებლად გადაახვიეთ საღამოს და ნახეთ. იქნება ბევრ შეკითხვაზე პასუხი თქვენც მიიღოთ და ძალიან დიდი მადლობა ერთი კონკრეტული მოქალაქისგან, იმის გამო რომ თქვენ ძალიან აქტიური ახალგაზრდები ხართ და მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ სწორედ ერთობლივად შევძლებთ ძალიან ბევრი პრობლემის მოგვარებას. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში სახელმწიფო აუდიტმა და პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტმა სერიოზული კვლევა ჩაატარა, რომლის მიზანი პრობლემების იდენტიფიცირება და ყველა შესაბამისი უწყებისთვის დროში გაწერილი
რეკომენდაციები იყო. ორივე კვლევით გაირკვა ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების ძირითადი ფაქტორები. ავტოსატრანსპორტო და ავტოტრანსპორტის გამონაბოლქვი, მშენებლობები და სამშენებლო მტვერი, ბუნებრივი მტვერი, გამწვანების პრობლემა, ტენიანობისა და მორწყვის პრობლემა, საწვავის ხარისხი და მონიტორინგი, თბო-მომარაგების ქვაბები, ასბესტის ხუნდები და ასბესტის შემცველი პროდუქცია. საბურავების როლი ჰაერის დაბინძურებაში. კიდევ მეტი ფაქტორია დასახელებული აუდიტის სამსახურის 2018 წლის კვლევაში მრეწველობა, სოფლის მეურნეობა და გადამამუშავებელი მრეწველობა. დღეს შევეცდებით გავარკვიოთ, რომელ უწყებას, რა ვადაში, რისი გაკეთების რეკომენდაცია მისცეს როგორც აუდიტის სამსახურმა, ასევე პარლამენტის კომიტეტმა, მაგრამ მანამდე, რადგან ორივე კვლევის მიხედვით ავტომობილებიდან გამოფრქვეული მავნე ნივთიერებები ძირითად ამაბინძურებლადაა დასახელებული, ამ თემაზე ვნახოთ თამარ შვენიერაძის რეპორტაჟი, რომელიც 1 წლის წინ დაწყებული ჟურნალისტური კვლევის გაგრძელებაა. ჰაერის დაბინძურების წყარო საქართველოში სხვადასხვაა, დაწყებული თბო-მომარაგების ქვაბებიდან, რითიც სახლებში ვთფებით და წყალს ვაცხელებთ, დამთავრებული სამშენებლო მტვერით და სამრეწველო გამონაბოლქვით. თუმცა ჰაერის დაბინძურების ყველაზე თვალხილული მიზეზი ტრანსპორტის გამონაბოლქვია, ის რასაც ყოველდღე ვხედავთ და ვრეაგირებთ კიდეც. სოციალურ ქსელებში მოქალაქეები აქტიურად აზიარებენ გამონაბოლქვის მქონე ავტომობილების ჩანაწერებს, მიუთითებენ სერიულ ნომრებს და ნიშნავენ პასუხისმგებელ უწყებებს. ამ ვიდეო მტკიცებულებების ჩამონათვალში ყველაზე ხშირად ყვითელ მიკროავტობუსებს შეხვდებით. დაახლოებით 1 წლის წინ ხელისუფლებამ მოქალაქეებს მოუწოდა, რომ დამაბინძურებელი მანქანების აღმოჩენა შეტყობინებისთვის უფრო სისტემური სახე მიეცათ და პირდაპირ 112-ში დაერეკათ. 7 თვის წინ ეს შესაძლებლობა გამოიყენა რეალურმა სივრცემაც. ჩვენ 1 დღის განმავლობაში 112-ს რამდენიმე მსუბუქი ავტომობილის და 2 ყვითელი მიკროავტობუსის გამონაბოლქვის შესახებ შევატყობინეთ. სამმართველოს პოლიციიდან გირეკავთ. რაღაც მანქანები ქონათ გადმოცემული გამონაბოლქვთან დაკავშირებით. ერთ-ერთი არის ახლა მიგახვედრებთ ლისის ტბის მიმდებარე სამარშრუტო ტაქსი ნომერი 40. კი ბატონო, აი დავაფიქსირეთ როგორ მაგალითად ეს ნომერი რო შევიყვანე ხალბატონო, მე მიჩვენებს რომ გავლილი აქვს შემოწმება ტექდათვალიერებაზე, მაგრამ შეიძლება მოხდეს გაუქმება იმისნით, რომ შეიძლება რაღაც დაუსიან და გუშინ წინ დღეს საღამოთი რო შევა ეს მანქანა, მერია დათვალიერებას დაიწყებს, თუ იმ კონდიციამდეა მისული, რომ უარგისია, გააკეთებს. თუ არ არის უარგისი, გამოუხსნებს ასევა. იქ რას აკეთებენ, როგორ ნამდვილად არ ვიცი, არ მიყურებია. მაგრამ აი გამოდის, რომ თუ მოქალაქეები არის აქტიურებენ და ვთქვათ არ აღმოაჩენენ ამ სამარშრუტო ტაქსებს, ტექდათვალიერების მერე თუ რაღაც გაუფუჭდა მანქანას, ვთქვათ ან სამარშრუტო ტაქსს, შეუძლია უკაცრავად? მაგრამ წესით არ უნდა იარონ. არა, ან თავისუფლად არ უნდა იარონ წესით ეგეთმა მანქანებმა. აჰა, გასაგები. შეტყობინებიდან 2 დღის შემდეგ, ყვითელი მიკროავტობუსების გაჩერების ადგილზე აღმოვაჩინეთ, რომ 40 ნომერი მიკროავტობუსი სერიული ნომრებით TMC 966 კვლავ გამოვიდა ქალაქში და მთელი დღის განმავლობაში ემსახურებოდა მგზავრებს. ეს ინფორმაცია იმავე დღეს ვაცნობეთ 112-ს. საპატრულო პოლიციის თანამშრომელმა მალევე დაგვირეკა და აგვიხსნა, რომ მიკროავტობუსს ტექდათვალიერება წარმატებით ჰქონდა გავლილი. ანუ გავაკეთე სამანქანას ყველაფერი წესრიგშია და ყველაფერი წესრიგში აქვს? ხო, რამოდენიმე თვის წინ აქვს გავლილი, დიდი ალბათობით ტექდათვალიერებამდე სავარაუდოდ ალბათ ეგრე იქნება. ჩვენ მაინც დავით შევატყობინეთ, მაგრამ ეს სიტუაცია ვერის ზავენ, იმიტომ რომ ოფიციალურად ტექდათვალიერება რამოდენიმე თვეში მოუწევს და როდესაც მივა და აი მე იქ თუ არ გამოასწორა ეხარვისი, მე ვეღარ დაიწყე. კარგი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კანონით, ყვითელი მიკროავტობუსები ტექნიკურ ინსპექტირებას ყოველ 6 თვეში ერთხელ გადიან. 7 თვის შემდეგ 40 ნომერი მიკროავტობუსი ჩვენ უკვე რიგით მეორე ტექნიკური ინსპექტირების გავლის შემდეგ მოვძებნეთ. ჩვენ გვინდა TMC 966. კი ბატონო.
შეპოს თბილისის მიკროავტობუსი თბილისის ადმინისტრაციულ საზღვრებში მგზავრთა გადაყვანის ნებართვას 20 წლით ფლობს. მათ ოფიციალურ ვებგვერდზე ვკითხულობთ, რომ შეპოს თბილისის მიკროავტობუსების მიზანია თბილისში მგზავრთა გადაყვანის კომფორტული, უსაფრთხო, ორგანიზებული სისტემის შექმნა. თუმცა ბუნდოვანია მოიცავს თუ არა ეს მიზანი ქალაქში მოძრავი ყვითელი მიკროავტობუსების ტექნიკურ გამართულობაზე პასუხისმგებლობის აღებას. ეხლა ხო ბოლავს მანქანა. სულ ცოტა მანქანამ ვარი ბოლოს და დაახარჯო 1500 ლარი. ტოპლიო გინა 1000 ლარი. თითო ფარსონ კაკას 100 ლარი, 4 ფარსონ კაკენა. 120 ლარი. 1500 ლარი სადაა ხმამძღოლს მოემდა. 20 ლარსა და 30 ლარი. თქვენ აკეთებთ ამ მანქანას? თქვენი ფული? მე ვიხდი საწვაჩევას ხარ. ცვეთას, მე ვიხდი ყველაფერს. გეგმას. გეგმა ჩვეშო. კომპანია არის ხთისაბა. რასიეთის კომპანია, სიგანსა, ჩვენ ვარ ყველაფერი, გეგმას მაგას. იძულებულები ხართ რომ შედარებით დაბალ ფასში შეაკეთოთ და ეს არ შველის? არა შველი. კომუნისტები შენ ახლა ყველამ თავი-თავზე არის. ძღოლი ხარ, შენია მანქანა შესანახი, ხო? შენ ხო ახლა რაღაცას ეძებ ისეთ სასა რომ იაფიანი გააყენო, რომ იმუშავა. არ გაინტერესებს არ პურის ფული გააკეთე, ხო? აი ესა ჩემი მანქანა გეთ. გუშინ გავატარეთ გუშინზე ტექ დათვალიერება. შე 0 რაღაც პროცენტი აქვენა გამონაბოლი. ის გამონაბოლი შეიძლება რომ ბოლავს. ეს შავი ბოლი. აი შავი ბოლი სხვა არის და გამონაბოლი შეიძლება იყოს რაღაც CO თვითონ რასაც გამოყობს. აი იმაზეა ის თორე ი ბოლი შეიძლება არცა მაგი საწვავის ბრალია და დამაბინძურებელი კი არა როგორ არაბინძურებს მაგრამ როგორც ისეთი ის რაღაც იქ უბრალოდ იმას უკეთებელი და 3% ზევი თუ წავიდა значит ნიჰოდნი გამონაბოლქვის ერთ-ერთ მთავარ მიზეზად მძღოლები უხარისხო საწვავსაც ასახელებენ. თქვათ თქვენს მიკროავტობუსს აქვს გამონაბოლქვი და გადასცა 112-ს. რა ხდება მერე? რა ხდება? მერე ანალიზი დარდება რის გამო მოხდა გამონაბოლქვი. გადის ტესტირებას. და უმეტესი შემთხვევაში 85% არის საწვავი. დიზელი. ეს მანქანა ბენზინზე ხო არ არის ანგაზი, დიზელზე. არ არის საქართველოში საწვავი. სურო ევრო დიზელია რა, სურო ევრო დიზელი. თუ ეხლა 120 ლარი გაქვს ნახტი, ანუ ღეული ხარჯი, მერე გიქნება 170. მათი თქმით, ცუდი ხარისხის საწვავი ძრავს აზიანებს. რაც ხშირად ხდება, სწორედ გეგმიური ტექდათვალიერებიდან მომდევნო ტექდათვალიერებამდე. ანუ მაშინ, როდესაც ჩვენ მოქალაქეები თავიდან ვიწყებთ 112-ში რეკვას და გამონაბოლქვის მქონე იმ მიკროავტობუსების შესახებ ვატყობინებთ საპატრულო პოლიციას, რომლებზეც უკვე არაერთხელ შევატყობინეთ. და შეტყობინება გავაკეთო გამონაბოლქვზე, დღეს უკვე რამდენჯერმე დავრეკე? სად ხდება მოქმედება? ბრუნდებით სტუდიაში ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომელიც დღეს არის სტუდიაში ჩვენთან სტუმრად. მე ახლავე მინდა გითხრათ, რომ სრულიად გვაქვს გაანალიზებული, რომ ჩვენ საათნახევარი ამ თემაზე არ გვეყოფა, ამიტომ ჩამოთვლილი პრობლემებიდან დღეს ალბათ 2-3 შევეხებით მხოლოდ და რა თქმა უნდა, გვპირდებით, რომ ახალი სეზონიდან კვლავ დავიწყებთ ამ თემაზე საუბარს, აქტიურ საუბარს, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად ყველა მოქალაქის პასუხისმგებლობაა, რომ სუნთქავდეთ სუფთა ჰაერს. მე ახლა ხელში მიჭირავს საქართველოს პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თემატური მოკვლევის ანგარიში, რომელიც საკმაოდ სქელტადიანი ნაშრომია. მე ამ ნაშრომს გავეცანი, ნინო ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ასევე არსებობს აუდიტის დასკვნა, რომელიც 2016-18 წლებს მოიცავს. ამ დასკვნაში წერია ერთი ძალიან საგულისხმო რამ, თქვენს ანგარიში წერია, რომ ჰაერის დაბინძურების მთავარ ფაქტორებზე რეაგირება არასათანადო, ნულოვანი, აი პირდაპირ ასე არის აღნიშნული. და აი ესეთი რამ წერია. ჰაერის დაბინძურების ძირითადი წყარო ავტომანქანების გამონაბოლქვია, მათ დიდ ნაწილში არ არის გამართული კატალიზატორი, ამასთან მეთანის მაღალი შემცველობა ჰაერში მიუთითებს ბუნებრივ გაზზე გადაკეთებული მანქანების გავლენასაც. ფაქტი უკვე დადგენილია, 71% ჰაერის დაბინძურების წილად მოდის სწორედ გამონაბოლქვზე, ავტომანქანებიდან გამონაბოლქვზე. აი ამის შემდეგ უკვე რა ღონისძიებებია გასატარებელი და რა რეკომენდაციები გაეცით და კონკრეტულად რომელ უწყებებს მოუწევთ ჩართვა ამ პროცესში და რა ვადებზეა საუბარი? მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. თემა ძალიან მნიშვნელოვანია თითეული ჩვენგანისთვის. დიდი მადლობა, რომ ამ თემატური მოკვლევის ფარგლებში უკვე მეორე გადაცემა კეთდება, იმისთვის, რომ საშუალება მოგვეცეს ჩვენი რეკომენდაციები და ეს დასკვნები საჯაროდ გამოვიტანოთ. მინდა ორიოდე სიტყვით გითხრათ თვითონ პროცესზე. თემატური მოკვლევა, რომელიც ითვალისწინებდა ატმოსფერული ჰაერის ხარისხის და მდგომარეობის შესწავლას, იყო საკმაოდ
ასეთი ინტენსიური და დატვირთული მონაწილეობდა თითქმის აქ ხდომი ძალიან ბევრი ადამიანი არასამთავრობო სექტორი, მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურები, ვისაც უშუალოდ ეხებოდა აღნიშნული საკითხი და ჩვენს მიერ გაკეთებული დასკვნებიდან მინდა რამდენიმე განსაკუთრებულად ასე ვთქვათ აღვნიშნო. პირველი და არ ვიცი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. ჩვენ საუბრობთ ამ თემაზე, ვსვამთ პრობლემებს, ადგილობრივი მუნიციპალიტეტი, თბილისის მერია, სხვადასხვა სტრუქტურები ესე დამოუკიდებლად რაღაცა საუბრობენ ამ საკითხებზე, თუმცა პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ არ გვაქვს ერთიანი სტრატეგია სუფთა ჰაერთან დაკავშირებით და პირველი რეკომენდაცია და უმთავრესი რაც არის ეს არის შეიკრიბოს ასე ვთქვათ კომისია, რომელიც იმუშავებს ამ ერთიანი სტრატეგიის დადებაზე. შეიძლება იყოს ცალკე უწყება, საერთოდ როგორც სახმელეთო ტრანსპორტის უწყება, ვთქვათ, საერთაშორისო გამოცდილება არსებობს ასეთი. აი ერთი კონკრეტული უწყება არის აბსოლუტურად ყველა პრობლემაზე, ტრანსპორტის ყველა პრობლემაზე ვთქვათ ორიენტირებული, როგორც აღსრულებაზე, ასევე მონიტორინგზე და ნებისმიერ. რადგან ატმოსფერულ ზოგადად ჰაერის მდგომარეობა ჩვენ არ ვიხილავთ მხოლოდ ტრანსპორტიდან გამომდინარე და დაბინძურების ასე ვთქვათ შედეგს არამედ სხვადასხვა ფაქტორებიდან გამომდინარე, ვთვლით, რომ ეს არ უნდა იყოს მხოლოდ ერთი სტრუქტურის, ეს უნდა იყოს რაღაცა კომისიური ხასიათის. ფაქტიურად ჩვენი კანონმდებლობაც სრულებით არარელევანტურია დღევანდელ მდგომარეობასთან. ის ატმოსფერული ჰაერის კანონი არის 1999 წლის, სრულიად გამოშიგნული არის და სხვადასხვა ნორმატიულ აქტებში არის გაატანილი ბევრი საკითხი, ასევე მოიცავს მხოლოდ ატმოსფერულ ჰაერს და არ მოიცავს შენობების შიგნით ჰაერის მდგომარეობას, ამიტომ ვფიქრობთ, რომ პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია, რაც ჩვენს მიერ იქნა გაცემული, არის სწორედ ერთიან ეროვნულ სტრატეგიაზე მუშაობა და შესაბამისად კანონმდებლობის განახლებაც. ამის გარდა ჩვენმა თემატურმა მოკვლევამ მოიცვა ძალიან ბევრი საკითხი, არა მარტო ავტოტრანსპორტიდან გამომდინარე დაბინძურება, არამედ სხვადასხვა მშენებლობებიდან და მე ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხად მინდა ეს დავაყენო. მტრის ნაწილაკები, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მძიმე შედეგი მოაქვს ჯანმრთელობისთვის, გამომდინარეობს მშენებლობებიდან და სხვადასხვა ფაქტორებიდან. მე მიხარია, რომ მაგალითად ჩვენი მე-11 რეკომენდაცია, რომელიც არის ქუჩების მორეცხვა, მერიამ დაიწყო და თავად კარგი ფაქტია, რადგან ეს შეიძლება რამდენიმე ქუჩას მოიცავდეს, მაგრამ აუცილებელია, რომ სისტემური ხასიათი ქონდეს და ფაქტიურად მთელი ქალაქი მოიცვას, ასევე ამ თემატური მოკვლევის მიმდინარეობისას უკვე დაინიცირდა და მინდა გითხრათ, რომ ძალაშია ამტვრევად ნივთიერებებთან დაკავშირებით კანონში ცვლილებები, რაც გულისხმობს დამატებით საკმაოდ გაზრდილ სანქციებს, როგორც სამშენებლო პროდუქტებთან დაკავშირებით გადატანა, შენახვა, ტრანსპორტირება და ასე შემდეგ. ასევე შეფუთვა ალბათ თვითონ. შეფუთვა, რა თქმა უნდა, შეფუთვა. მშენებლობის დროს. და არანაკლებ მნიშვნელოვანია თქვენ აღნიშნეთ მხოლოდ ავტოტრანსპორტთან დაკავშირებით არა მხოლოდ საწვავის ხარისხი, არამედ თავად ავტოტრანსპორტის მდგომარეობა და თქვენ იცით, რომ ერთიანი ასე ვთქვათ სახელმწიფო ხედვა არის ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტის პოპულარიზება, როგორც თბილისის მერიას, ასევე მთელი ქვეყნის მასშტაბით ჩვენ 1000 ასე ვთქვათ ღონეს ხმარობთ, რომ ელექტროტრანსპორტი იქნას მასიურად შემოღებული იმისთვის, რომ განიტვირთოს როგორც ეკოლოგია, ასე ზოგადად სატრანსპორტო მდგომარეობა. თუმცა სანამ ეს ყველაფერი ძალაში შევა, მე მაინც მინდა ვკითხო მამუკას, რატომ ხდება ტექნოლოგიებაზე არის ძალიან ხშირად გაკეთებული აქცენტი, რომ ეს არ არის თქვათ ეფექტიანად შესრულებული სამუშაო. ჩვენ მაინც ვერ ვფლობთ საბოლოო ინფორმაციას, ან ხდება ისეთი შემთხვევებიც, მაგალითად აუტიდის დასკვნაში მართალია ეს არის 2018 წლამდე გაკეთებული, მაგრამ იქაც კი არის პროცენტულად მოცემული მანქანები, რომელსაც საერთოდ არ გაუვლიათ ტექნოლოგიება. ან გაიარეს და შემდეგ ისევ ხრჩოლავენ ქალაქში ეს მანქანები. მამუკა, რატო ვაწყდებით მაინც ამ პრობლემას? რატო ვერ მოიტანა ტექნოლოგიება მის სურათი, რომ ქალაქში ჰაერი შესაბამისად გასუფთავებული იყო? ნუ თვალსაჩინო მაინც ყოფილიყო ეს. პერიოდში მოგესალმებით, მესალმები დაცვის საზოგადოებას, მესალმებით მაყურებლებს. და აქციის მონაწილეებს ასევე, რომლებიც აქტიურობენ და უფრო სწრაფად უნდათ იმ შედეგების მიღება, რაც დედაქალაქში, სადაც თვალნათელი არის და ჩვენ ყოველდღურად ვაწყდებით იმ პრობლემებს, რომლის მოგვარებაც გვინდა ძალიან სწრაფად და გვინდა უფრო ალბათ გუშინ. შესაბამისად, მე მინდა აღვნიშნო და ხაზი აუსვა იმ ფაქტს, რომ ერთი წლის წინ ზუსტად დედაქალაქის მერმა პრემიერთან ერთად გააკეთეს მოკლევადიანი ტრანსპორტის განვითარების სისტემის პრეზენტაცია, სისტემურად როგორ უნდა მიუდგეთ პრობლემების მოგვარებას და ჩვენ ამ გეგმით განხორციელება დავიწყეთ. ფაქტის ახეზი არის, ჩვენ ამ მოკლე პერიოდში ძალიან ბევრი რამე გავაკეთეთ, ის რომ ავტობუსების დიდი რაოდენობა შევისყიდეთ უკვე და რომელიც დედაქალაქში შემოვიდა უკვე და ხაზებზე გამოჩნდა, რომელიც მწვანეფერია და მოქალაქეებმა მწვანეფერი აირჩიეს.
220 ერთეული, რომელიც ასევე გზაშია და აგვისტოს პირველ დღეებში ესაც გამოჩნდება გავაკეთეთ, მაგრამ რაც ვერ გავაკეთეთ. აქციის მონაწილეებას აღნიშნეს უკვე და ესეც შედეგი არის უკვე რომ ავტობუსი აღარ გვაქვს, აღარ საუბრობთო, იმიტომ რომ ვიცითო რომ ნაყიდია და იცვლება და შემოდის. ახლა მიკროავტობუსებზე გვაქვს საუბარია, ხო? ჩვენ ამ პერიოდში ისიც ვთქვით, რომ დედაქალაქში უნდა მოეწყოს ავტობუსებისთვის გამოყოფილი ზოლები. ეს რას ნიშნავს? ეს არ არის მარტო ავტობუსისთვის გამოყოფილი ზოლები. იმ სტრატეგიაში ჩვენ ასევე ნათქვამი გვაქვს, რომ ჩვენი პოლიტიკით უნდა შევამციროთ კერძო ავტომობილების მოხმარება. კერძო ავტომობილების მოხმარება და ამდენი ავტომობილები რამ გახადა დედაქალაქში? მაგ გახადა რომ არ იყო თავის დროზე სტრატეგია, კონკრეტული გეგმა საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარების ნაწილში პირიქით უკუსვლა ქონდა საზოგადოებრივი ტრანსპორტს ავტობუსს და მეტროს უგულისხმობ და თავის დროზე იგივე მძღოლებმა სიმართლე ილაპარაკეს გეგმას ჩვენ ვიხდით, ავტომობილს ჩვენ ვაკეთებთ. აი ამ შემთხვევაში აუცილებლად მინდა კითხოს, კომპანიასთან ურთიერთობა რამდენად ხდება აქტიურად, რამდენად არის ჩართული თქვენი უწყება კომპანიასთან ურთიერთობაში და ის ხომ ყველა ვარიანტში მაინც თქვენთან არის საბოლოოდ აგარჩვადებული. კი ბატონო. ჩვენ ასევე 800.000 ევროს გადახდა მოხდა, კომპანია დავიქირავეთ, რომელმაც დედაქალაქში წარმოადგენდა კონკრეტული გეგმა საავტობუსე ხაზები და მიკროავტობუსების ხაზები როგორ გადანაწილდეს. აქვე კვლევამ დაგვანახა ავტობუსები რა ნაწილში იქნება, ანუ სამ კატეგორიად დაიყო, ერთი არის სადაც ბიარტის ხაზები იქნება, ანუ 18 მეტრიანი და 24 მეტრიანი ავტობუსები იმოძრავებენ, ბევრისთვის წარმოუდგენელია 24 მეტრიანი სად იმოძრავებს, მაგრამ ქუჩების მოწყობა მოხდება იმდაგვარად და ეწყობა კიდევაც, ჩარტავაკოსტავა პირველი მაგალითი არის, რომელიც მოეწყო ჭავჭავაძის ქუჩა აბსოლუტურად განსხვავებული იქნება წარმოდგენილი, რაზეც დეტალური დიზაინი კეთდება და ორ თვეში გვექნება კონკრეტული დასკვნა, ასევე ხიზანიშვილი ვეკუა გლდანში, რომელიც ქვეითებისთვის საერთოდ ხო, მაგრამ ამ გზებზე ისევე სამარშრუტო ტაქსები ივლია. გეტყვით, ჩარტავაკოსტავას ჩვენ დავაკვირდებით და შევხედავდით რეაბილიტაციამდე მერიიდან რომ გადმოგვეხედა დავინახეთ აბსოლუტურად ქაოსს დავინახავთ, ვინაიდან მიკროავტობუსების მუშაობის თქვენ მაინც არ პასუხობთ პირველი ზოლიდან მესამე ზოლში არა მოწესრიგდა მოწესრიგებულ გზებზე დადიან ისევის მანქანები მე ამას გეკითხებით ისევის მანქანები რომლებიც საშინელ გამონაბოლ ხტომებენ ქალაქში ჩვენი სტრატეგია ასევე იმ პოლიტიკის ნაწილი არის რომელიც დედაქალაქის მერმა დაანონსა მივყვებით მის შესრულებას კერძო ავტომობილების მოხმარების შემცირება საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება ხო ავტობუსები ნაყიდი გვაქვს მიკროავტობუსების ნაწილში კვლევის ნაწილში დადებული არის ისინი სად იქნებიან, გარეუბნებში იქნებიან და რა რაოდენობით იქნებიან. საუბარია 1600-მდე რომ შენარჩუნდეს და ისეთი უბნები სადაც ჩანაცვლებაზე არის საუბარი ახალი მიკროავტობუსების შეძენაზე. კომპანიასთან გონიათ ამაზე საუბარი. კომპანიასთან მიდის აქტიური დიალოგი. კომპანია თვითონ ითხოვს, მოგეცით კონკრეტული გეგმა, ჩვენ მზად ვართ შევასრულოთ, ვინაიდან ამ პოლიტიკის გეგმაში ერთ-ერთი პუნქტი არის 2000 ერთეული მიკროავტობუსების მთლიანად განახლება. განახლდება როდისთვის არის ეს დაგეგმილი? მოგეხსენებათ ადაპტირებული არ არის მიკროავტობუსი იქნება ადაპტირებული და კონდიცირების სისტემა როგორც ავტობუსებში არის გათვლილი რომ უნდა იყოს დედაქალაქის კლიმაზე გათვლილი ანალოგიური წესი იქნება კლიმაზე გათვლილი წინააღმდეგ შემთხვევაში თუ მიკროავტობუსები არ განვითარდნენ კონკრეტული გეგმა ჩვენ არ მივეცით და ამას დაახლოებით ორ თვეში მივცემ ჩვენ და კონკრეტულ ვადას ვიტყვით თუმცა 2020 წლის ბოლომდე ჩვენ ნათქვამი გვაქვს პირობა გვაქვს აღებული რომ გამოიცვლება ტრანსპორტი. ასევე მინდა ტექნოსპორტებთან დაკავშირებით და ტექნოლოგიასთან დაკავშირებით თქვენ აღნიშნეთ ამ ნაწილში მიკროავტობუსების ნაწილში 200-მდე მიკროავტობუსმა რაც ვერ გაიარა ბაზაზე დგას და არ მუშაობს მას 100 დაემატა უკვე ბოლო 3 თვის განმავლობაში ასევე ავტობუსების ნაწილშიც 100 ერთეული იყო და დღეს 200 ერთეული არის გაჩერებული რომელსაც ექსპერტმა ვერ გაიარა და არ მუშაობს ის რაც მუშაობს კი გვაქვს თუდი მდგომარეობა თუმცა დღეს შეუძლებელი არის სისტემის შესვლა მთლიანად და ავტობუსები ძალიან ბევრი წლებია უკვე ქალაქში დადის ეს ერთ-ერთი დღის ამბავი ძალიან კარგად აღწერეს ის შეცდომა რომელიც დაშვებული იყო ტენდერის ჩატარების დროს და 31 წლამდე მიეცათ ვადა პრაქტიკულად თანხა არჩება მძღოლს იმისთვის რომ ავტომობილს დაახარჯოს და კომპანიის პასუხისმგებლობა დამდგა რა თქვენთან აი თქვენ მოგითხოვიათ კომპანიისთვის რომ მისივე პასუხისმგებლობა გაგევლოთ ერთად იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს შემთხვევები როდესაც ის რაც ქალაქისთვის იყო დამაზიანებელი საკმაოდ ესეთი კაფეო და ესეთი ნაბიჯები გადადგმულა საკმაოდ გაბედული ნაბიჯები გადადგმულა მაგალითად იგი პარტა რატო ვერ ხდება იგივე ამ შემთხვევაში იმიტომ რომ არანაკლები
არანაკლები კი ეს გითვლით ამას რომ ეს ნამდვილად კარგი ნაბიჯია, მაგრამ ჩვენ ვხედავთ ძალიან ბევრი წელია ტრანსპორტს რომელმაც ქალაქში არ უნდა იაროს. რატომ არ შეიძლება კომპანიასთან თქვა ან რაიმე საჯარიმო სანქციებზე საუბარი, ეს თქვენი გადაწყვეტილება, ან საერთოდ რომ ეს ავტობუსები საერთოდ აღარ დადიოდნენ ქალაქში და ჩანაცვლენ, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ვხედავთ, ყველაფერი არის აბსოლუტურად ძღოლებზე დამოკიდებული, მანქანის გამართვა, როგორ გაიმართა მანქანა ჩვენ ყველა ნახეთ. ეკა თქვენც ჩაატარეთ კვლევა, გადმოვალ მამუკა მე თქვენთან, თქვენ ჩაატარეთ კვლევა, რა ჩვენ ამ კვლევამ და რა რეკომენდაციებს გასცემთ ამ შემთხვევაში. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ვიტყოდი იმ ექსპერიმენტზე, რომელიც ქუჩაში ჩავატარეთ და ძალიან გაგრძელება ერთგვარად ბატონი მამუკა საუბრის, გავაჩერეთ პოლიციასთან ერთად და მადლობა მინდა ვუთხრა საპატრულო პოლიციას ამ თანამშრომლობისთვის. 12 ავტომობილი, რომელთაც ჰქონდათ გავლილი ტექნიკური ინსპექტირება და ამ 12-დან 5-მა ვერ დააკმაყოფილა ნორმა. როგორ იღებენ ესენი საბუთს რომ გაიარეს ტექდათვალიერება? აი ეს მაინტერესებს. ნინო, ზუსტად ჩვენმა კვლევამ ეს აჩვენა და ისედაც პრინციპში არის უკვე ძალიან ფართო მასშტაბით ამ საკითხებზე საუბარი მძღოლებში, რომ ერთჯერადად ახერხებენ გარკვეული მინარევებით აი და გამონაბოლ ქვის დარეგულირებას, გადიან ინსპექტირებას, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად ვერ შევიტანთ ეჭვს იმაში, რომ თავად ინსპექტირების ცენტრში ხდება რაიმე, რადგან აქაც უნდა ვთქვათ თვალნათლივ ვიცით რომ ხდება ამის მონიტორინგი ელექტრონული სისტემით, ამიტომ სისტემას ვერ მოვატყუებთ. აქედან გამომდინარე, ამ ერთჯერადი манипуляციების ხრიკების შემდეგ სიუჟეტის იქნა ნათქვამი შესაძლოა გაფუჭდა, გაიარა მაგალითად კეთილსინდისიერად, მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ იმ 6 თვეში რაღაც დაუზიანდა და ესე რომ ვთქვათ, კვლავ აბინძურებს გარემოს, ხო? აღმოჩნდა რომ არავითარი პრევენციული ზომები ქუჩაში არ ტარდება იმისთვის რომ აი ეს მძღოლები იყვნენ გაფრთხილებულნი, იყვნენ მოწოდებული და წახალისებული იმისკენ რომ გამოასწორონ შიდაწვის ძრავა, ხო? რაც ასე აბინძურებს გარემოს. აი ამ 12 ავტომობილიდან მე ვეკითხებოდით ჩვენ მძღოლებს, აი 5 მძღოლს, რომ როგორ მოახერხეთ თქვენ ეს? ზოგი ამბობდა რომ უკეთესი საწვავი ჩავასხი, ზოგი თავს იკავებდა და არ პასუხობდა, მაგრამ ფაქტია რომ მძღოლების დიდი ნაწილი მიმართავს აი ერთჯერად მიდგომებს. და ჩვენ სხვათა შორის ერთ-ერთი რეკომენდაცია და ძალიან ხმამაღლა ვსაუბრობთ ამაზე უკვე და ვუერთდები მე იმ აქციას, რომელიც დღეს მერის წინ იმართება და ჩვენი მოწოდება ასევე იქნება რომ გააკონტროლე გამონაბოლ ქუჩაში, იმიტომ რომ პრაქტიკულად ვხედავთ რომ აი ამ ხელა ტექნიკური ინსპექტირების რეფორმა, რომელიც მიმდინარეობს, რომელშიც ჩართულია სახელმწიფო ესეა რესურსები თავისთავად. ვიცით ჩვენ რომ ძალიან დიდი ესე ვთქვათ პერიოდი გაიარა ამ ეკონომიკის სამინისტრომ სერიოზულად ესე ვთქვათ შეიმუშავა მთლიანად ამ რეფორმის გეგმა და როგორ შეიძლება ამ ხელა შრომა წყალში ჩაიყაროს, როდესაც უკვე მოდის 2019 წლის ბოლო, როდესაც ყველა კატეგორიის ტრანსპორტი უკვე ექვემდებარება ამ რეფორმას და ჩვენ კვლავ ხედავთ, რომ ესე რომ ვთქვათ, შავი კვამლი გასდის იმ ავტობუსებს, იმ ავტომობილებს, რომლებსაც წესით ეს არ უნდა ჰქონდეთ და 4ჯერ და 5ჯერ გადაჭარბებული ნორმა იყო აი ამ ექსპერიმენტის აგლებში სამწუხაროდ იმ ავტომობილებისგან, რომლებიდან არ უნდა ყოფილიყო რეალურად. და შინაგან საქმეთა სამინისტროს მართლა კარგი იქნებოდა რომ ყოფილიყო ამ შეხვედრაზე, იმიტომ რომ რეალურად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთამაშე რგოლი არის, როდესაც ჩვენ ტექნიკურ ინსპექტირებაზე საუბრობთ და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან ბევრ ნაწილში თანამშრომლობთ მჭიდროდ ამ სამინისტროსთან და ყველა მათგანთან, ვინც დღეს არის წარმოდგენილი, ჩვენ რაღაცნაირად ახლა სიუჟეტის ნახვის შემდეგაც მე გამიჩნდა კიდევ ერთხელ ის გრძნობა, რომ თითქოს არავინ არ არის დამნაშავე იმაზე, რომ ეს შავი კვამლი არსებობს. მძღოლს თავისი არგუმენტები აქვს თუ რატო არ აკეთებს. კომპანიასაც ექნება არგუმენტი, ყველას ექნება არგუმენტი და ამას უბაში მე არ მეხებას პრინციპი საბოლოოდ მივყავართ იქამდე, რომ ეს ბავშვები, ეს მოხუცები, ორსულები, ყველაზე მოწყვლადი კატეგორია საზოგადოების ისჯება. ჩვენ ვსჯით ამ ადამიანებს იმის გამო, რომ მე არ მეხებას პრინციპი ტრიალებს გარემოში. ამიტომ არ ვიცი, გიერთდებით თქვენ და კიდევ ერთი რამ, რა შეეხება შინაგან საქმეთა შინაგანი პროტესტი და ჩვენ რაღაც უნდა ვიღონოთ, უნდა გავაკეთოთ, უნდა ვიმოქმედოთ და შევცვალოთ ეს გარემო. კი ბატონო, მე ორი კითხვა მაქვს კიდევ თქვენთან. კი მამუკა. დედაქალაქის მთავრობამ ავიღეთ პასუხისმგებლობა, ჩვენ მოკლევადიანი გეგმა წარმოვადგინეთ და ვთქვით, რომ მიკროავტობუსები განახლდება. ხვალე მიკროავტობუსების გაჩერებას არ მოვერიდებით, მსგავსად სიტი პარკის ხელშეკრულება გაუქმდა, მოგეხსენებათ, წლების საკითხი იყო, რომ ვერ უქმდებოდა, გაუქმდა.
აქაც არ არის პრობლემა. City Park-ის შემთხვევაშიც იქ მომუშავე ადამიანები დასაქმდნენ და გადმოინაცვლეს კომპანიაში, ხვალ რომ მიკროავტობუსები გავაჩეროთ, საწავიდნენ ეს ბრძოლები, რომელიც 1800 ბრძოლი არის, ხო? ჩვენ პასუხისმგებლობა ავიღეთ, ამას შევასრულებთ, როგორც ავტობუსების ნაწილში ვასრულებთ. მიკროავტობუსები იქნება განახლებული და ინფორმაცია წარმოდგენილი, რომ 7 წელიწადში ისევ წყობიდან არ გამოვიდეს. ბოგდანის ავტობუსი რო შეადაროთ, რომელიც 10 წლის არის და ფორდის ეს მიკროავტობუსი შეადაროთ 7 წლის არის, ხო? დაძველებით გაუსრო 10 წლის ბოგდანის ავტობუსი, იმიტომ რომ სისტემა თავიდანვე სახელმწიფო ტენდერი, რომელიც გამოცხადდა, არასდროს დაიგეგმა. მძღოლი კი არ უნდა იყოს გეგმაზე გამომუშავებით ამ ნაწილში, უნდა იყოს მოჭრილ ხელფასზე, როგორც ავტობუსების ნაწილში არის. მთლიანი პასუხისმგებლობა მის რემონტზე, შეკეთებაზე, საწვავის ჩასხმაზე უნდა იყოს კომპანია. მძღოლმა თვითონ აღნიშნა, მე ძალიან დიდი ფული უნდა დავხარჯო, რომ ჩემ ავტომობილის გამონაბურქვი არ კონდესო. ეგ დათვალიერებაზე, როდესაც მიდის, ასხავს კარგ საწვავს, ხო, როდესაც მუშაობს, იმიტომ რომ ოჯახში თავისი დაგეგმილი შემოსავალი მიიტანოს, აწვავს უარგის საწვავს და ამ შემთხვევაში ვღებულობთ იმ შედეგს, რაც გვაქვს. რამადენს გულისხმობთ მიკროავტობუსების შეცვლისთვის? ამ ნაწილში ჩვენ გვაქვს დასახელებული ვადა 20 წლის ბოლომდე მიკროავტობუსები იქნება განახლებული. ჩვენ კონკრეტულ პაკეტს ვთავაზობთ მიკროავტობუსების კომპანიას, რომელსაც კომპანიას ის რა წარმოგვიდგენს, დარჩენილი აქვს 2 თვე კომპანიას ის რაც ამის შემდგომ ამ ვალდებულების არაღების შემთხვევაში ჩვენ მიმართავთ ჩვენ პოლიტიკას ავტობუსების განახლების ნაწილში და შეიძლება მიკროავტობუსები საერთოდ გაქრენ ბაზრიდან, ოღონდ გაქრენ ისე, რომ აქ დასაქმებულები მძღოლები იყვნენ ისე დასაქმებულები და ემსახურებოდნენ. გასაგებია. ბატონ მამუკა, ტრანსპორტთან დაკავშირებით აუდიტის დასკვნაში წერია ძალიან საინტერესო რამ. 2015 წლის დეკემბერში მუნიციპალური განვითარების ფონდის დაკვეთით შემუშავდა თბილისის გრადი ურბანული სტრატეგია, რომელიც ოფიციალური დოკუმენტის სახით არ დამტკიცებულა. ეს მოიცავდა 2017-21 წლებს. ასეთი დოკუმენტი ადრეც არის გაკეთებული, რომელიც 2013-16 წლებს მოიცავდა, მაგრამ არც ის დოკუმენტი დამტკიცებულა. ამაში რა თქმა უნდა, დაიხარჯა ალბათ როგორც ფულადი, ასევე ადამიანური რესურსის და ენერგია და ყველაფერი. რატომ არ დამტკიცდა და როდის შეიძლება ეს ყველაფერი დოკუმენტად იქცეს, რომელიც შეიძლება თქვენთვის გახდეს ძალიან კარგი გზამკვლევი, რომ სწორად განვითარდეს ქალაქის ტრანსპორტო. 15 წლის დოკუმენტი დეტალურს არ ითვალისწინებს დეტალურ კვლევას. დეტალური კვლევა ავტობუსების ნაწილში რაც ჩაატარა კომპანიას ისრამ, გამოკითხა ადამიანები, მათი გადაადგილების მარშრუტები შეიცვალა, ამის შესაბამისად დავიგეგმეთ ჩვენ რა ზომის ავტობუსები ვიყიდეთ. ჩვენ 34-მეტრიანი ავტობუსები გეგმაში არ ქონია, მაგრამ დიდი ღმის თავისი სწრაფი განვითარებიდან გამომდინარე საჭირო გახდა ავტობუსების გამოყოფილი ზოლებში, იმიტომ რომ დიდი ღომი გამოვიყვანოთ და ცენტრამდე მოვიყვანოთ, საჭიროა 24-მეტრიანი ავტობუსები. ამის გარდა ჩვენ თქვი და დავაანონსეთ ასევე დედაქალაქის მერმა ერთ-ერთ მთავრობაზე და ყველა მთავრობის ხდომა სხვათა შორის ტრანსპორტის სისტემის მოწესრიგებით იწყება და ესეთი პრეცედენტები მეგონი არ ყოფილა დედაქალაქში და პირველი ჩვენ გვაქვს და კარგი იქნება თუ ესევე სწრაფად დაეწყობა ეს ყველაფერი ქალაქს. განვითარების გენერალური გეგმის შესყიდვა, რომელსაც ქვია გეწოდებული მასტერ პლანი, რომელიც 15 წლიან პერსპექტივაზე არის გათვლილი. აზიის განვითარების ბანკს გამოცხადებული აქვს ტენდერი, ერთი თვის ვადაში გამოვლინდება საერთაშორისო გამოცდილების მქონე კომპანია, რომელიც წელიწად ნახევარში დადებს 15 წლიან პერსპექტივაში ტრანსპორტის მთლიანი სისტემის განვითარების გეგმას. ეს გეგმა მოიცავს როგორც ქვეითების გადაადგილებას, ისე ველობილიკების სისტემის შექმნას და მის სტანდარტის დაწესებას. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა მაქვს თქვენთან. ჩვენ მაგალითად ასეთი რამ მოვისმინეთ იმ დღეს თქვა საპატრულო პოლიციის ერთ-ერთი თანამშრომლისგან, ერთ-ერთი პოლიციელისგან, რომ მე საერთო სისტემაში რატომ არ აჯარიმებთ ადამიანს, რომელსაც არ აქვს თქვა ტექდათვალიერება. მას არ აქვს წვდომა საერთო ბაზასთან, რომელიც უნდა არსებობდეს აუცილებლად, ვინ გაიარა ტექდათვალიერება და ვინ არა. არსებობს ასეთი ბაზა, ან როდის შეიქმნება ეს ბაზა, რომ ყველა უწყებას, რომელიც არის ჩართული, ეს მესმის, რომ საკმაოდ ეს თვითონ, მაგრამ აჯარიმებენ ჩვეულებრივად გიგა, თქვენ შეგიძლიათ დაადასტუროთ, რომ არსებობს ასეთი ვიდეო თვალებზია გადატანილი, პლუს კამერას შეუძლია რომ დააჯარიმოს და ეს სისტემა მოქმედებს დღეს. ანუ გიგა, თქვენ შეგიძლიათ დაადასტუროთ, რომ ნამდვილად არსებობს ასეთი ერთიანი სისტემა, სადაც შეგვიძლია ნებისმიერი მანქანის, თქვათ, ტექდათვალიერების, თქვათ, რაღაც ნახოთ ფორმულარში არის თუ არა ეს თქვენთან არის ეს შეკითხვა? მე გპასუხობთ, არის ეს სისტემა მუშაობს. გარდა იმისა, რომ ტექდათვალიერება ინსპექტორმა გავლილი არ აქვს და აჯარიმებს, მოგეხსენება ტაქსების რეფორმაც არის შემოსული, ვისაც ნებართვაც არ აქვს აღებული, ამის ერთიანი ბაზაც გაკეთებულია და ამ ნაწილში ჯარიმდება თუ პირობა არ აქვს შესრულებული, ნებართვა არ აქვს. კი ბატონო, ამას გადავამოწმებთ აუცილებლად. კი ბატონო, ნუ რაც შეეხება ახლა საწვავის ხარისხს, რომელზედაც არის თითქმის ყველგან საუბარი და თუნდაც ტექდათვალიერების შემთხვევაში
როგორ იქცევიან ადამიანები და როგორ ახერხებენ იმას, რომ თქვათ მათი სატრანსპორტო საშუალებამ გაიაროს ეს ტექნათვალიერება. ესეც ერთ-ერთი მანიშნებელია იმისა, რომ ჩვენ არა გვაქვს ზუსტად განსაზღვრული, შემოწმებული და კარგად არ ვადევნებთ ალბათ სახელმწიფოს გულისხმობ ამ შემთხვევაში. თვალს თუ რა საწვავი შემოდის საქართველოში. სად რა დონეზე უნდა მოხდეს ამის გაკონტროლება? ვერ დაგეთანხმებით, რომ ეს ესეა. საწვავის ხარისხთან დაკავშირებით შევქმნით 2016 წელს ჯერ კიდევ სისტემა მთელი საწვავის ხარისხის კონტროლის, აქ ჩართულია 3 უწყება. პირველ რიგში ეს არის საბაჟო უწყება, იმიტომ რომ ქვეყანაში მოხმარებული საწვავის უდიდესი წილი ვიცით, რომ იმპორტირებულია და პირველ რიგში საზღვარზე მოწმდება მისი ხარისხი. შემდეგ ხარისხი მოწმდება უშუალოდ ბენზინგასამართსადგურებზე ჩვენი ზედამხედველობის გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტის მიერ, სადაც ხდება სინჯების აღება და ლაბორატორიული შემოწმება. და უკვე ქვეყანაში წარმოებულ საწვავზე პასუხისმგებელია ეკონომიკის სამინისტროს ნავთობისა და გაზის სააგენტო. ანუ რამოდენიმე უწყება ამ პროცესში ჩართული და ვერანაირად ვერ დავითანხმები იმას, რომ ტექნათვალიერების გავლა არ გავლა დამოკიდებულია ცუდ და კარგ საწვავთან. აბა რასთან? ყველა ავტომობილს აქვს თავისი ოქტანობა, ყველა ძრავს აქვს თავისი ოქტანობა. თუ ჩვენ ჩავასხავთ იმ ძრავში, რომელსაც მოთხოვნილი აქვს მაღალი ოქტანობის ბენზინი, დაბალი ოქტანობის ბენზინს, მას ნამდვილად ექნება წვის სისტემის პრობლემა და ნამდვილად ვერ გაივლის ტექნათვალიერებას. თუ ჩავასხავთ შესაბამისი ოქტანობის საწვავს, არანაირი პრობლემა არ იქნება. აქ ოქტანობაზეა საუბარი. რაც შეეხება დამბინძურებელ ნივთიერებებზე საწვავში, აქ ბენზინთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ სრულ თანხმედრაში ვართ ევროპულ სტანდარტებთან. ანუ ჩვენთან შე모დის евро 5, евро 6 ნამდვილად. ბენზინი შე모დის ნამდვილად евро 5 და евро 5 და евро 6 დამბინძურებელ კომპონენტების კუთხით არ განსხვავდება ერთმანეთისგან. евро 5 და евро 6 ტექნიკური პარამეტრებით განსხვავდება ერთმანეთისგან. შესაბამისად ის რომ მთელ ქვეყანაში არის გოგირდის დიოქსიდის პრობლემა, ბენზოლის პრობლემა, ჰაერის დაბინძურების და ტყვიით დაბინძურების პრობლემა, ეს სწორედ ამის შედეგია, რომ საწვავის ხარისხი არ მარტო ბენზინის, დიზელის ხარისხიც ძალიან სერიოზულად დიზელის ხარისხიც ასეთივე მაღალია. დიზელის ხარისხი წელს გვაქვს евро 4, მომავალ წელს გახდება евро 5 და დამერწმუნეთ, აი евро 2 თუ უკვე евро 0-ად არის ალბათ ეს სამარშრუტო ტაქსი გადაქცეული, მან евро 4 ჩაასხამს თუ евро 5, მისი გამონაბოლქვი პრაქტიკულად თითქმის არ შეიცვლება, დამერწმუნეთ. აქ არის სრულად ტექნიკურ გამომართვებაზე საუბარი, ახსენა კიდე რაც ადამიანმა, რომ ვერცulis ძრავში ნაწილებს, თორე ქვეყანაში არ მოიხმარება დღეს, ყოველ შემთხვევაში არ დაფიქსირებულა ისეთი ფაქტი, რომ ქვეყანაში იყიდება დიზელი, რომელიც აი ესეთ საშინელ გამონაბოლქვს იწვევს. ერთადერთი 2017 წელს დაფიქსირდა 3 ბენზინგასამართსადგურზე მაღალი გოგირდის შემცველობის დიზელი და 3 აი როგორ მოხდა ეს საწვავი სწორედ იმ ბენზინგასამართსადგურზე? ზუსტად ამას ვამბობ და 3-ვე რომ ივაკვლიეთ, საიდან აღმოჩნდა ეს ასეთი მაღალი გოგირდის შემცველობის დიზელი, აღმოჩნდა რომ 3-ვე არის ქვეყანაში წარმოებული. შემდეგ ეს ინფორმაცია გადაიგზავნა ნავთობის და გაზის სააგენტოს, რომ წარმოებელი გადააკონტროლოს. და მინდა გითხრათ, რომ ქვეყანაში წარმოებული საწვავი არის 0.1%, ალბათ მთლიანი მოხმარების მიზერული, ანუ ამას მასშტაბური და მასიური სახე არ აქვს და მხოლოდ დიზელთან გქონდა ესეთი პრობლემა. შარშან 153 სადგურზე შევამოწმეთ საწვავის ხარისხი, ეს არის მთლიანი ბენზინგასამართსადგურების 10%-ზე მეტია, ძალიან მაღალი მაჩვენებელია და წელს კიდევ უფრო გავაქტიურდები და იმ ადამიანს, იმ აქტივისტს, რომელმაც ახსენა, რომ ჩაერთოს ამ პროცესში სიამოვნებით, ახლა ლაბორატორიაში ალბათ მას არავინ არ შეუშვებს, მაგრამ სინჯის აღების დროს და აი ლაბორატორიაში გადაგზავნის პროცესს სიამოვნებით ჩავხტავთ და არანაირი ამაში არაფერი არ არის დასამალი. მესმის გიგა, მე დაგიბრუნდებით ახლა თქვენი იმ შეკითხვით, როდესაც სამარშრუტო ტაქსის მძღოლები საუბრობდნენ, რომ CO2-ს ვერ ხედავს ტექნათვალიერების დროს, თქვათ, კონკრეტული ტექნათვალიერების, თქვათ, სპეციალისტი. ეს ზედმეტად ხომ არ ქმნის კიდევ იმ პრობლემას, რომ ასეთი ტიპის მანქანები მაინც ხვდებიან მერე ქუჩაში და ასეთ შემთხვევაში რა ღონისძიებები შეიძლება ჩავატაროთ, ან რითი შეიძლება ამის რეგულაცია, როგორ უნდა მოხდეს ამის რეგულაცია ისე, რომ ყველაფერი მოწმდებოდეს ისე, რომ ამ ტიპის მანქანა საერთოდ იყოს ამოღებული, თქვათ, ხმარებიდან და მანქანა, რომელიც ნებისმიერ ბენზინზე უკვე იგივე, თქვათ, დაზიანებას გამოიწვევს ქალაქისთვის, უბრალოდ აღარ კონდეს უფლება მას გადაადგილების. მოგესალმებით. მივესალმები მაყურებელს, რაც შეეხება ტექ ინსპექტირების შედეგად გამოვლენილ დარღვევებს,
რომელზეც მძღოლები საუბრობდნენ, რომლის შედეგადაც გარკვეულმა რაოდენობამ გამოასწორა და ხელმეორედ გაიარეს ინსპექტირება და აღნიშნავენ, რომ შეიძლება CO-ს შემცველობა, რომელზეც ძირითადად მოწმდება ავტოსატრანსპორტო საშუალება, არ იყო იმ შემცველობის, რომ დაბრაკულიყო ეგრეთ წოდებულად მანქანა და მას ვერ გაევლო ტექ დათვალიერება. სწორედ აღნიშნეს აქ უფრო მეტად სპეციალისტები ვინც არიან, რომ ხდება ერთჯერადად რაღაც манипуლირებით, რომ ახერხებენ ამას, რომ CO-ს შემცველობას მინიმუმამდე დაყვანას და შემდგომ გავლის შემდგომ ისევ იმატებს მათ გამონაბოლქვში ამ CO-ს შემცველობა. ამის ერთ-ერთი საშუალება მე ვფიქრობ, რომ არის რეგულარული მონიტორინგი, ინსპექტირება გავლილი მანქანების, პირველ რიგში რა თქმა უნდა შესაბამისი უწყებების თუ ეს სახელმწიფო სტრუქტურების ავტოსატრანსპორტო საშუალებებია, ხოლო კერძო ავტოსატრანსპორტო საშუალებებთან დაკავშირებით, როგორც ბატონმა აღნიშნა, ალბათ საპატრულო პოლიციის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ მოხდეს ამის პერმანენტულად შემოწმება. აუცილებლად უნდა ჩაგერთოთ, აუცილებლად. ჩვენ მოქალაქეები, როცა მოგვიწოდა საპატრულო 112-მა, რომ აუცილებლად დაგვირეკეთ, როცა მსგავს შემთხვევებს აწყდებით, ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ მოქალაქეები იყვნენ ძალიან აქტიურები ასეთ დროს და ყველანი ვრეკავდით, როგორც კი ასეთი ტიპის შემთხვევებს ხედავდით. აი, ვინ უნდა აკონტროლოს? თქვენ ამბობთ, რომ უნდა იყოს რეგულარული მონიტორინგი. ვინ უნდა თქვათ ჩაატაროს ეს რეგულარული მონიტორინგი? ვისი კომპეტენცია უნდა იყოს ეს? ხოლოდ საპატრულო პოლიციის, რომელმაც ჩვენ გთხოვა, რომ ჩაერთეთ და თქვენს მოქალაქეები დაგვეხმარეთ. დავეხმარეთ, მაგრამ შედეგი არ არის. ეს მანქანები კვლავ დადიან ქალაქში. მე ვფიქრობ, რომ პრობლემა იმდენად დიდია და იმდენად მასშტაბურია, რომ ერთი კონკრეტული უწყება, ან ერთი კონკრეტული ორგანიზაცია, რომელიც ამ პრობლემას მოაგვარებს, ან გააკონტროლებს, ჩემი აზრით შეუძლებელია. ამიტომ უნდა იყოს რაღაც სპეციალური მექანიზმი შექმნილი და პირველ რიგში მე იმიტომ აღვნიშნე, რომ ეს არის საპატრულო პოლიცია, რომელიც პირდაპირ ფუნქციაში შედის, რომ გადაამოწმოს რეგულარულად თუ რა მდგომარეობაში არის ეს ავტოსატრანსპორტო საშუალებები, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ეს რეფორმა როგორც იცით, ერთი წელია დაიწყო და 2019 წლიდან უკვე შეეხება ყველა ავტოსატრანსპორტო საშუალებას და რა თქმა უნდა, არ არსებობს სრულყოფილი რეფორმა და სრულყოფილად გამართული პროექტი. რატომ სრულყოფილი რეფორმა არსებობს? ჩვენ ძალიან ბევრი კარგი რეფორმის მომსწრეები ყოფილ ვართ და ძალიან ბევრი საერთაშორისო გამოცდილებაც არსებობს ამისი, მე ვერ წარმომიდგენია. მე ვიცახი, რომ ეს არ არის დასრულებული რეფორმა, რომ ანუ ჩვენ პროცესში ვართ ამას. ერთჯერადად ჩავატარეთ და დამთავრდა ამით ეს მიმდინარე პროცესია და რა თქმა უნდა, როგორც ხარისხის შემოწმების, ასევე სტანდარტები რეგულარულად გაიზრდება და გამკაცრდება, შესაბამისად მონიტორინგის მექანიზმების და საშუალებების უფრო მეტად დაიხვეწება. ჩვენ აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს ამას, ნინოს უნდა და კომენტარი. დიახ, მე მინდა და კომენტარი, ჩვენ როცა პარლამენტში ვინხილავდით ტექდათვალიერების კანონპროექტს, რეალურად ძალიან ისეთი სერიოზული დისკუსია ჰქონდა, აღსრულება ვის უნდა გაეკეთებინა. ჩვენ ბევრი, ასე ვთქვათ, კანონი და რეფორმა განვახორციელეთ, რომლის შედეგადაც საპატრულო პოლიციას გადავეცით აღსრულება, თუმცა ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი არის, რამდენად საპატრულო პოლიციას ეკუთვნის, რომ აღასრულოს და რეალურად ეს გადაწყვეტილება ალბათ გამომდინარეობდა იქიდან, რომ დაგვეზოგა დანახარჯების ნაწილი, შეგვექმნა ახალი სტრუქტურა, თქვა დაგვევალებინა მუნიციპალიტეტებისთვის შეექმნათ დამატებითი რაღაცა ზედამხედველობის ორგანოები იმისთვის, რომ ეს ეკონტროლებინათ. ფაქტია, რომ საპატრულო პოლიციის შემთხვევაში, რადგან ეს მათი უშუალო ფუნქცია არ არის და მათ საკმაოდ მნიშვნელოვანი და სერიოზული ფუნქციები აქვთ, შესაძლებელია რომ სათანადოდ ვერ სრულდებოდეს და ეს მათი ბრალეულობაც არ არის. სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ საკითხს უფრო ალბათ კომპლექსურად უნდა შევხედოთ და უფრო მეტად არ დავიშუროთ თუნდაც დანახარჯების გაზრდა ამ კანონის აღსრულების ნაწილში და ასევე ტექდათვალიერებასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ჩვენივე დასკვნაში წერია, რომ აუცილებლად უნდა ამაღლდეს ხარისხი. ბენზინის მოხმარების შემთხვევაში იზომება მხოლოდ CO, დიზელის შემთხვევაში კვამლიანობა, თუმცა იქ შეიძლება უფრო მეტ კომპონენტზე, მეტ ნივთიერებაზე მოხდეს შემოწმება და ასევე უფრო მაღალი სტანდარტი გახდეს შემოწმების, ასე ვთქვათ, მინიმალური პირობა. აქედან გამომდინარე, გეთანხმებით, რომ ტექდათვალიერების რეფორმა, რომელიც თავიდან იწყებოდა, რომ ორგანიზაციების კუთვნილ ავტომობილებზე ვრცელდებოდა, შემდეგ ყველა მოქალაქის ავტომობილზე, ვფიქრობ, რომ აუცილებელია უკვე უფრო გამკაცრდეს ტექდათვალიერების პირობები. თუმცა მაინც აღსრულების მექანიზმი, მე ვფიქრობ, ცოტა მაინც ბუნდოვანია, მანლა მე აუცილებლად მინდა გითხოთ, აი ჰაერის მნიშვნელობაზე, ხა ჩვენ 7 წლის განმავლობაში არაერთხელ ამ სტუდიაში გვისაუბრია ძალიან ბევრ თემაზე, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი. აი თუდაც ახლა აი თქვა ნინომ თქვა, რომ საპატრულო პოლიციისთვის მართლა ძალიან ბევრი შესასრულებელი მისია არსებობს, თუმცა
აი ეს რა მნიშვნელობის არის ეს რომ განმარტოთ გაცილებით უფრო გასაგებად საზოგადოებისთვის. ბატონო და მე ალბათ პირველ რიგში მადლობას გადავუხდით საპარლამენტო კომიტეტს, რომელმაც პირველმა დააყენა ეს საკითხი როგორც საზოგადოებრივი მნიშვნელობის საკითხი, იმიტომ რომ მანამდე ჩვენ გახსოვთ გვესმოდა რომ ეს ასე არ არის და რომ ჰაერის დაბინძურება არ არსებობს და რაღაცეები გვეჩვენება. და იმაშიც ვეთანხმები ქალბატონ ნინოს რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ არსებობდეს ერთიანი სტრატეგია, რომელიც ზუსტად გვეტყვის და გაგვიწერს 2020 წლამდე როგორ უნდა გავაუმჯობესოთ ჩვენი ჰაერის ხარისხი თბილისში, ანუ ძირითად ქალაქებში, ასევე სოფლებში და ასე შემდეგ. ანუ სანამ ესეთი სტრატეგია და ესეთი მიზანი არ აგვაქვს, ცოტა რთული არის, იმიტომ რომ მიზნიდან გამომდინარე იგეგმება აქტივობები. შესაბამისად, თუ ჩვენ გვექნებოდა მიზანი, რომ შეგვემცირებინა მაგალითად საშუალო შეწონილი ნაწილაკებით დაბინძურება ქალაქ თბილისში 56-დან სადღაც უფრო ქვემოთ, თქვათ, ნორმასთვის მაინც მიგვეახლოვებინა, ხო? ამ შემთხვევაში ის დანახარჯებით შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი არ მოგჩვენებოდა. ეხლა გამოდის ასე რომ, იცით რა, კი მნიშვნელოვანია, კი ვაღიარებთ, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ არ ვითვალისწინებთ ამ ჰაერის დაბინძურებას რა ეკონომიკური ზემოქმედება მოაქვს ზუსტად. აბსოლუტურად. სხვათა შორის ძალიან კარგი იყო სახელმწიფო აუდიტის დასკვნა ამ მხრივ, რომელმაც აჩვენა რომ რამდენს იხდის ჯანდაცვის სისტემა იმაში რომ მოქალაქეებს ჯანმრთელობას და ჰაერით დაბინძურებული ავადობების მკურნალობა დაუფინანსოს და ეს სხვათა შორის არ იყო როგორ გითხრათ ის თლიანი თანხა, რასაც მოსახლეობა იხდის, უფრო მეტია. სხვათა შორის მსოფლიო ბანკის ძველი კვლევა მართალია, მაგრამ იმის შემდეგ სიტუაცია ხა ესე დრამატულად არ გამოსწორებულა, რომ არ ვენდოთ. სადღაც 2014 წელში ისინი ითვლიდნენ, რომ მშპ-ში ჰაერით გამოწვეული ხარჯები შეადგენს დაახლოებით მშპ-ს 6-7% და სადღაც 400 მილიონიდან 800 მილიონამდე ვარირებდა ეს თანხები, ანუ წლიურად. ეს ძალიან მაღალი ციფრებია. ალბათ ამიტომაც იგივე თქვათ ჯანდაცვის სამინისტრომ და ქალბატონ ნია ილაპარაკებს ალბათ ამ ახალ გარემოს და ჯანდაცვის იმაში ზუსტად ამაზე გააკეთა აქცენტი, მაგრამ პრობლემა რა არის? იცით, როცა ეს ისევ ცალ-ცალკეა გაბნეული სხვადასხვა სტრუქტურებში და არ არის ერთიანი ხედვა, ერთიანი როგორ გითხრათ, პოლიტიკური პასუხისმგებლობა, ამასაც დავარქმევდი მე, რომ კაბინეტმა, მინისტრთა კაბინეტმა უნდა გვითხრას ჩვენ, რომ 2020 წელს მე ამას ან შევასრულებ, ან არა. და ეხლა მე მესმის, რომ ძალიან დიდ დანახარჯებთან არის დაკავშირებული ტრანსპორტთანაც ასე შემდეგ, მაგრამ სინამდვილეში არსებობს კვლევები, ასევე ევროკავშირის კვლევები, რომელიც გვაჩვენებს, რომ თუ საქართველო მარტო ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულებით გაწეულ ვალდებულებებს გაატარებს, ამ შემთხვევაშიც კი მშპ-ში სადღაც 3%-ით შემცირდება ამ ჰაერის დაბინძურებასთან არსებული დანახარჯების ონდებობა, რაც უკვე საკმაოდ დიდი თანხაა და ერთსაც ვიტყოდი, ახლა მე მგონია, რომ ჩვენ ცოტა ევროკავშირის იქითაც უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ ევროკავშირის დირექტივები არ არის ეს საუკეთესო პრაქტიკა, არცებობს უფრო საუკეთესო პრაქტიკები ჯანდაცვასთან მიმართებაში და ამ საუკეთესო პრაქტიკას იგივე თქვა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ჩვენ თავის რეკომენდაციებში გამოსცემს. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არ შევჩერდეთ და არ ვუყუროთ, რომ აი ახლა ჩვენი ჰაერის ხარისხი დღეს მაგალითად ჰაერის ხარისხი კი არ ბოდიში ჰაერის დამაბინძურებლების კონცენტრაცია ჰაერში ის არის შეესაბამება ევროკავშირის ნორმებს, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, ის არ შეესაბამება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ნორმებს. ანუ ის უფრო მაღალი სტანდარტებზე აღემატება ორჯერ და სამჯერ. კი, თქვენ ქალბატონელი თქვენთვის ცალკე სპეციალური შეიძლება რომ არავინ არ ახსენებს ჩვენ საკითხს და თქვენი საკითხი ძალიან მალე მოვალ თქვენ საკითხად და აი ახლა მივდივარ ზუსტად. ჩვენ თავიდანვე ჩამოვთვალეთ ჰაერის დაბინძურების პრაქტიკულად ყველა წყარო და ვთქვით რომ ყველას ვერ შევეხებით, მაგრამ რუსთავის მაგალითზე გვინდა ვილაპარაკოთ წარმოებიდან ამოფრქვეული მავნე ნივთიერებების გავლენაზე. რეპორტაჟი ომარ წოწორია მოამზადა. წლის ქალაქია და დღეს ეს 70 წლის ქალაქი ხდება, იმიტომ რომ ესეთ სიტუაციაშია. ქარხნების გამონაბობიდან დაწყებული
რიგითი მოქალაქის გაუთვითცნობიერებელი საქციელით დამთავრებული, იმიტომ რომ ჩვენ გარემოს არ ვეპყრობით რადგან ჩვენ გარემოს არ ვფრთხილდებით და თითქოს ეს საჩუქარია, რომელიც გვაქვს და ესე უნდა მოვიქცეთ. ძალიან ბევრი ჩვენთვის ცნობილი და უცნობი ადამიანი ავადდებოდა გაურკვეველი მიზეზებით და ამ მიზეზების ძებნაში აღმოაჩინეთ, რომ ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა იყო ჰაერი ამ ქალაქში. ის რომ ვიღაც გაზარალებს 24 საათის განმავლობაში და მუდმივად აქ ყველანაირი ბალანსი ირღვევა და შესაბამისად ეს პროტესტიც შიგნიდან მოდის და ბრაზდები ბუნებრივია და ამის საფუძველი გააჩნია თითოეულ რუსთაველს, რა თქმა უნდა. გარემოს დაბინძურებას ხედავთ აქ და ვხედავთ საშინელ გარემოს და იმ სამუშაო პროცესს, რომელიც 24 საათი მიმდინარეობს. ეს წამლავს მთელ აქ არსებულ რეგიონს და წამლავს მათ შორის ჩვენს ადამიანებს. აქ მდგომარი საშიში ხა სიცოცხლისთვის. ეს არის კომპანია რუსელოისი და სილიკონის წარმოება მიდის. ქიმიური ნივთიერებებია, რომელიც ჯანმრთელობისთვის სასარგებლო არ არის. და ეს ქალაქი საერთოდ სასარგებლო არ არის ამ კუთხით. იმიტომ რომ 99% მეწარმეები მუშაობენ დარღვევით და საერთოდ არ ფიქრობენ უკეთესი გახადონ გარემო, მათი წარმოება 3 კილომეტრნახევარი, ანუ რუსთავის ცენტრამდე, ანუ კოსტავას გამზირამდე, მერიამდე არის 3 კილომეტრნახევარი, 3 კილომეტრი დაახლოებით რა. აი ამ ქარხნიდან ზუსტად რა. და 4-ვე მილი როცა ჩართულია, აი ეს ზოლივით მოდის ხოლმე ესე ქალაქზე და ეფინება მთელ ძველ რუსთავს თავზე. იქითა საწარმოები კი და იქიდან უტევენ და გადადის გაღმა მხარეს მე-11 მიკრორაიონში და ანაწილებს იქით. ძირითადი დატვირთვა და დარტყმა მოდის პირველი ძველ რუსთავზე. ეს იმ შემთხვევაში, როცა ქარი იქით უბერავს, მაგრამ როცა ქარი აქეთ უბერავს, აქეთაც არის დასახლებული პუნქტები და აქეთაც ცხოვრობენ ადამიანები. ეხლა ამ კონკრეტულ სიტუაციაში ვარ ჯეოსტილის მიმდებარე ტერიტორიაზე. ეს ყველაფერი არის ჯეოსტილის საკუთრება, ის ჯართი, რომელიც კიდე კადრში არ ჩანს და გრძელდება 500 მეტრით და ეს ყველაფერი დასაწვავი, რომელიც უნდა მოხდეს ჩვენ ფილტრებში და ჩვენ ორგანიზმში, რომელიც არის მავნე და აავადებს მთელ ქალაქს. ფავორი ძირითადი მოთხოვნა არის, ეს არის აუცილებელი მოთხოვნა, ფილტრები და ტექნიკური ხაზის გამოსწორება. დანარჩენი არის უკვე სოციალური პროექტები, რომლებიც უნდა განახორციელონ, იმიტომ რომ ამ ქარხნებს რუსთაველი მოსახლეობის მიმართ აქვს ვალი. ის ვალი, რომელიც ამდენი წლის განმავლობაში მუშაობდნენ ყველა ნორმის დარღვევით, აბსოლუტურად ყველაფერს აფუჭებდნენ და ეს ვალი რა თქმა უნდა გააიხადონ. ბრძოლა გამოუცხადეთ ქარხნებს, იმიტომ კი არა რომ ჩვენ მათი დახურვა გვინდა, აღარ გვინდა რომ ქარხნები იყვნენ და რაღაცა მარტოსკვერები იყოს ამ ქალაქში. პირიქით გვინდა რომ ქარხნება იმუშაონ, ოღონდ ყველა ნორმა დაიცვან, რაც საჭიროა და ჰაერი არ დააბინძურონ. მაშასე მოქალაქეობრივი აქტივობის კიდევ ერთი მაგალითი და რუსთავიდან ჩამოსული ჩვენი სტუმრები, თუმცა სანამ რუსთავზე გადმოვალ, ზუსტად იმ პერიოდში, როცა თქვენთან მოდიოდა ომარი ამ სიუჟეტის გასაკეთებლად, ჩვენ გარდაბნიდანაც მივიღეთ იგივე შეტყობინება. გარდაბანში GVP-ის მტკვრის გასაწმენდი ნაგებობა აქვს გაკეთებული, რომ მტკვარი გაწმინდოს ფეკალური მასებისგან, თუმცა ხდება ისე, რომ ქალაქი ძალიან განიცდის იმ საშინელ სუნს, რომელიც ტრიალებს მთლიანად ქალაქში ამ გაწმენდის პროცესში. მოხდა ისე, რომ იქაც ძალიან იაქტიურეს მოქალაქეებმა, კერძოდ შეიქმნა საინიციატივო ჯგუფი, რომელსაც ახალგაზრდა გიორგი ჯანხოთელი ჩაუდგა სათავეში. მათ ჰქონდათ შეხვედრა, სხვათა შორის ძალიან გამეხარდა, როდესაც კომპანია GVP-ის დირექტორი ირაკლი ბაბუხადია, ქვემო ქართლის გუბერნატორი შოთა რეხვიაშვილი, გარდაბნის დეპუტატი სალავან მირზოევი შეხვდნენ მოსახლეობას და გადაწყვიტეს, რომ 20 რიცხვამდე ეს პრობლემა ამ ქალაქში აღმოიფხვრება. თავისთავად ხედავთ, ჩვენ მივადევნებთ თვალყურს, როგორ განვითარდება მოვლენები და იმედი მაქვს, რომ სამოქალაქო აქტიურობა ყოველთვის კარგ შედეგს იძლევა. ნიკა, ახლა კი გადმოვდივარ თქვენთან. მე ძალიან მიხარია, რომ დღეს სტუდიაში ხართ თქვენც და ქალაქ რუსთავის მერი ბატონი ირაკლი ტაბაღუა და ბატონი დავითი. ძალიან სასიამოვნოა, როცა თქვენ თანხმდებით იმაზე, რომ რუსთავს ძალიან დიდი პრობლემა აქვს და საქართველოში ალბათ რუსთავი არ არის გამონაკლისი, ასეთი ქალაქები ჩვენ ბევრი გვაქვს. ნიკა, თქვენი იდეა რა არის, რომ ჰაერი თქვენს ქალაქში იყოს უმჯობესი? გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის.
პირველ რიგში ჩვენი მთავარი მოთხოვნაა, რომ ამ ქარხნებმა იმუშაონ სრული დაცვით, ფილტრები ამუშაონ და იქ დასაქმებული ადამიანები, რომლებიც უფრო ცუდ პირობებში მუშაობენ, უფრო უკეთეს გარემოში იმუშაონ. ყოფილა რაიმე საპროტესტო აქცია, ვთქვათ, ამ კომპანიასთან, რომ აი მეტად გაგეგებინებინათ თქვენ. საპროტესტო აქცია მართალია, მაგრამ მქონდა ძალიან საინტერესო პროექტები, რომელმაც იმუშავა. ჩვენ მივახციეთ საზოგადოების ჩართულობას და ცნობიერება ავამაღლეთ. მოდი ნიკა პირდაპირ მაგალითებით რო ვილაპარაკოთ. აი როგორ მოახერხეთ ეს? კონდა ამის პატრონმა რაქნა ესეთი აქცია, იმიტომ რომ ჩვენ მარტო რუსთავზე არა, გარემოზეა საუბარი და ეს გარემო ქმნის ადამიანს. ჩვენ ამ გარემოში ვცხოვრობ და ამ გარემოს უნდა გაუფრთხილდეთ. კონდა აქცია ამის პატრონმა რაქნას. ჩვენი გარემო არის ნაგვით, ნარჩენებით დაბინძურებული და ეს რომ შესამჩნევი ყოფილიყო ადამიანისთვის პატარა ჯოხებით ქაღალდებზე დავწერეთ, ფერად ქაღალდებზე ამის პატრონმა რაქნას და მოვნიშნეთ, რომ ის ვინც გადააგდო ეს ნაგავი ვიღაც ხო იყო იმის პატრონი. დანიშნულება უნდა ყოფილიყო, რომ ეს ჩაეგდო ნაგვის ურნაში და არა გარემო დაებინძურებინა. და ამ ჯოხებით მივედით ქარხნებთან, იმიტომ რომ ქარხნები ხალხმათაც ყავთ მეპატრონები და მათ მეპატრონებმა ამ ქალაქს რაღაც უნდა გაუკეთონ. და ჩვენ გვინდა ძალიან რომ ამ ქარხნება იმუშაონ. თორე დღეს ისეთ ცუდად მუშაობენ, რომ მოვითხოვოთ მათი დახურვა, ალბათ დაიხურებიან უკაცრავად. თავარი მიზანია, რომ ფილტრები დააყენონ, სიტუაცია გამოასწორონ და მიიღონ სოციალურ პროექტებში მონაწილეობა. მინდა ვთქვა, რომ ქალაქის მუნიციპალიტეტი, ბატონი ირაკლი ტაბაყო აგზანდება ძალიან ჩართული ამ საქმეში და ჩვენ ერთობლივი ძალით, ჩვენ თბილისის მაგალითი არ ვართ, აი როგორც ბიჭები დგანან და ითხოვენ მერიასთან შეხვედრას. ბატონი ირაკლი დაინტერესდა და ერთობლივი ძალებით ვებრძვით ამ უსამართლობას, რომელიც ქარხნებიდან მოდის. მაშინ მე ბატონი ირაკლისთან გადავალ პირდაპირ შეკითხვით, ბატონო ირაკლი, მაგაც ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა. მაინტერესებს თქვენ ალბათ გათვითცნობიერებული ის ფაქტი, რომ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ, ბუნებრივია ვერ გააპროტესტებენ, იმიტომ რომ ისინი ხელფასს იღებენ და ისინი მათ შეიძლება დაკარგონ საერთოდ სამუშაო. ამ შემთხვევაში თქვენი გააქტიურება გაცილებით უფრო მაღალ ფასს იძენს, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ როგორც უკვე სახელმწიფომ და როგორც მთავრობამ მიმართოთ კონკრეტულ ქარხნებს, რომლებიც ასე აბინძურებენ გარემოს და თუ ყოფილა ეს შეხვედრა და რა შედეგებამდე მისულა, ან როგორ აპირებთ, რომ გაუმჯობესდეს სიტუაცია რუსთავში. მოგესალმებით. პირველ რიგში და მე მართლაც მოხარული ვარ, რომ დღეს ვიმყოფებით და აღენიშნა ის სიტუაციაც, რომ ჩვენ მართლა ერთად ესე ვთქვათ თანაშრომლობ და ვივრჯვით უმჯობესი გარემოსთვის, იმიტომ რომ ყველა დაბანდება, რასაც ქალაქი აკეთებს და რასაც სახელმწიფო, იგივე ახალგაზრდებისთვის, მომავალ თაობისთვის, ფაქტიურად წყალში გადაყრილი იქნება, თუ ჩვენ ეს ჯანსაღი გარემო არ შევქმნით ჩვენ ქალაქში და ზოგადად ჩვენს ქვეყანაში. სიმართლე გითხრათ, დაახლოებით 1 წლის უკან დავიწყეთ ამ საკითხზე მუშაობა, ოღონდ უფრო დეტალურად, იმიტომ რომ ჩემი გადმოსახედიდან გარკვეული განცხადებები შეიძლება არასერიოზული გამოსულიყო, ამიტომ ჩვენ დავიწყეთ კვლევა, როგორც სამინისტროდან გამოთხოვილი ინფორმაციის საფუძველზე, ასევე იმ საწარმოებიდან გამოთხოვილი ინფორმაციის საფუძველზე, რომელიც რეალურ შედეგამდე მიგვიყვანდა და ფაქტიურად კანონმდებლობიდან გამომდინარე გვექნებოდა პრეტენზია და მოთხოვნა ისა, თუ რა უნდა შესრულდეს, როგორ უნდა შესრულდეს, ადმინისტრირების რა ეტაპზეა, რა რეკომენდაცია შეიძლება ჩვენ გავცეთ, როგორც მუნიციპალიტეტმა, ასევე კვლევამ რა აჩვენა ბატონო ირაკლი? კვლევამ ხო არასახერბიელო შედეგები აჩვენა ამ გამონაბოლქვთან დაკავშირებით, რომ გამონაბოლქვის გარდა უფრო ისეთ შედეგამდე მივედით, რომლის ფაქტიურად აღრიცხვა არც ხდება, იმიტომ რომ ამ საწარმოს გააჩნია თავისი ნარჩენი, რომელიც ფიზიკურად მასალის სახით არის და ეს ნარჩენი შეიძლება მოხდეს საწარმოო პროცესში სხვადასხვა სამშენებლო ობიექტზე. ანუ 5-6 დასახელების საწარმო ნარჩენია, რომელიც ნარჩენის მარტო რუსთავში არჩება და შეიძლება თბილისშიც, გორშიც, და საქართველოს ნებისმიერ წერტილში და ვთქვათ, იგივე სამშენებლო, ვთქვათ, იგივე ბლოკი, იგივე ვთქვათ, რაღაც ბეტონის დასხმის მომენტში გამოიყენონ, ან რაიმე ცემენტის წარმოების პროცესში და ამიტომ როგორი სიტუაცია ისეთ ჩვენ სულ ახლო მომავალში ჩანიშნული გვაქვს შესაბამის სამინისტროსთან შეხვედრა, იმიტომ რომ თვითონ ეს პროცესი აუცილებელი დასაწყებისია და გამომდინარე იქიდან, რომ ადმინისტრირების კუთხით არის
ნაბიჯები გადასადგმელი, მინდა გითხრათ, რომ კანონმდებლობით ყველაფერი ნორმალურად არის დალაგებული. არის იქ რაღაც პატარა ხარვეზები, სადაც ნებართვის გაცემის პროცესები არის სხვადასხვა წლები და იქაც გარკვეულწილად მონიტორინგის და წარდგენის ინფორმაციის ნაუნენითიერების საერში გარემოზე დაბინძურების კუთხით არის 1, 3 თვის, 6 თვის, 1 წელს, რაც არასერიოზულია ეხლა ეს და რა თქმა უნდა არის ისეთი მომენტები და რა თქმა უნდა ნარჩენების კონტროლის კუთხით, რომელიც მე ვფიქრობ კიდევ უფრო აუცილებელი თემატიკაა. ბატონო, მე მინდა გითხრათ, რომ ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით ჩვენ ვაპირებთ საერთო ცალკე გადაცემის გაკეთებას, ასე რომ რუსთავის შემთხვევა ალბათ იქნება ერთ-ერთი წამყვანი თემა ნამდვილად ამ გადაცემის. ძალიან დეტალურად სიღრმეებში ვარ ჩასული და გვაქვს ჩვენი წინადადებებიც, იმიტომ რომ არის სტრუქტურები, სახელმწიფო სტრუქტურები, სადაც შეიძლება რაღაც დელეგირების უფლებამოსილების ფარგლებში, იგივე მუნიციპალიტეტმაც აიღოს რაღაც ვალდებულება ამ ნარჩენების კონტროლის კუთხით, შემოსავლების სამსახურსაც შეუძლია ინვენტარიზაციის პროცესში აკონტროლოს. მაგრამ ალბათ თავი გამოწვევა ის იქნება, რომ ბიზნესისთვისაც თვითონ პირობებში დევს, რომ ამ ნარჩენები უნდა მიიტანოს სპეციალურად გამოყოფილ ადგილზე და იქ მოხდეს მისი, ესე ვთქვათ, დაკონსერვება. არსებობს კომუნიკაცია აი ზუსტადაც რო ეს არ არსებობს და არ არის ეს პირობა და ეს ბიზნესისთვისაც მომგებიანი, რომ შეუძლია რომ სახელმწიფომ გამოყოს ტერიტორია, სადაც ბიზნეს შეუძლია ანალოგიური მოაწყოს და ის საწარმოო ნარჩენი, რომელიც ძალიან დიდი რაოდენობით რჩება იმ საწარმოებს, რომლებიც ჩვენ ვიხილეთ ახლა თქვენს გადაცემაში, მოახდინონ დასაწყობება, ესე ვთქვა და ამ მომსახურებაში ფული გადაიხადონ. ანუ არის ძალიან ბევრი ისეთი მომენტი, რაზეც შეგვიძლია ჩვენ რო ეტატობრივად გავყვეთ. ჩვენ თუ ეს დღეს არ დავიწყეთ და ვთქვით, რომ აი წარმოება გაჩერდება, იგივე ვთქვათ, ეს პრობლემა შეიქმნება, ფილტრი ძვირიღის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სიმართლე გითხრათ, აი ბოლომდე რეალობას არ შეესაბამება, იმიტომ რომ არის იმის ბერკეტიც, არის იმის საშუალებას და შეიძლება სტრატეგიულად გაიწეროს და ნაბიჯ მივყვეთ და ჩვენ ვიცოდეთ ხვალ ზეგ რა გველოდება და ხვალ და ზეგ როგორ შეიძლება მოიწყოს და გამოსწორდეს ეს პრობლემა, რომელიც დღეს ჩვენ ქალაქში დგას და იყო კომუნიკაცია მათთან. კომუნიკაცია და სამუშაო პროცესები ერთმანეთთან მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, უბრალოდ არის უკვე ისეთი მყისიერი ნაბიჯები გადასადგმელი, რომელსაც უკვე კანონის საშუალებას გვაძლევს და ამ ნაბიჯების გადადგმით უკვე ჩვენ დაველოდებით ამას და თავარი რა არის, იცით, გავუტანო, თავარი არის კულტურა. ანუ ამ კუთხით კულტურა წარმოებებს არც ერთს არ გააჩნია, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ იქ დასაქმებული თავისი თანამშრომლებიდან დაწყებული, თქვათ, იგივე რა, თქვათ, ზიანს აყენებენ ქალაქს, ეს არის ჩვეულებრივი კულტურა, როგორც გადამხდელის კულტურა საგადასახადო კუთხით, იგივე თქვათ, ის კულტურა ტელევიზიაში და ჟურნალისტების და ასე შემდეგ. აი ესეც ერთ-ერთი მთავარი მნიშვნელოვანი მომენტია და აი ამ კულტურის დანერგვა ჩვენ შესაძლებლობას მოგცემს, რომ მომავალში თავიდან ავიცილოთ აი ეს ყველაფერი, რაც დღეს გვჭირს. თუმცა, რა თქმა უნდა, კულტურაში აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგ ნაწილში აბსოლუტურად მოვყვებით. მე მაინც ვფიქრობ, რომ მაინც მოთხოვნის სახელმწიფო როგორ პირობებს და უყენებს. ბიზნესს მე ვფიქრობ, რომ ეს არის წამყვანი თემა, თუნდაც კულტურის მიმართულებით. კი ბატონო, და მე ბატონო. ძალიან დიდი ხნის მანძილზე ვიყავი ბიზნეს სექტორში, სანამ მასწავლებელი სექტორში გადმოვინაცვლებდი და ძალიან ემოციური სიუჟეტი იყო. მეც მუშაობდი რუსთავში და ერთ-ერთ საწარმოში და ეხლა ამ გადმოსახედიდან ზუსტად მინდა გითხრათ. ნინო, უკაცრავად მიკროფონს მოგაწვიან ახლავე. აი დათომია, ანდა არა უშავს გიორგი. ამ გადმოსახედიდან მინდა ვთქვა, რომ თავისთავად ბიზნეს კულტურა არ ყალიბდება. ანუ აქ სახელმწიფოს როლი არის გადამწყვეტი. მაშინ როდესაც თქვა ჩვენ ვაფინანსებთ სხვადასხვა მეწარმეობის დაწყებას და ვასუბსიდირებთ, თუნდაც ამ შემთხვევაში შეიძლება სახელმწიფომ შეიმუშაოს რაღაც სტრატეგია, რომლითაც გარკვეულწილად დაეხმარება თუნდაც ამ საწარმოებს, რომ მოაწესრიგონ ეს თავიანთი ეკოლოგიური მიმართულებები, მაგრამ გეთანხმებით, რომ სახელმწიფო უნდა იყოს გადამწყვეტი, ითამაშოს გადამწყვეტი როლი ამ კულტურის ჩამოყალიბებაში, როგორც ნარჩენების მართვასთან, ასევე ეკოლოგიასთან მიმართებაში და სრულად ვიზიარებთ თქვენ პათოს იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა საწარმოო ქალაქში, ახლა ეს მაღაროელებთან დაკავშირებული იქნება თუ სხვა წარმოებებთან დაკავშირებით, სახელმწიფოს უნდა ქონდეს გადამწყვეტი როლი. დათო, თქვენ რა ინფორმაციას ლობთ ამ წუთას რუსთავში გარემოს დაცვითი მიმართულებით? დიახ, მოგესალმებით, მივესალმები სტუმრებს, მადლობა მოწვევისთვის. მე გახავართ საზოგადოებრივი ჯანდაცვის რუსთავის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი და აქედან გამომდინარე მაგვაქვს ფლობთ ქალაქში ინფორმაციას დაუშვათ როგორც გარემო ფაქტორებზე ზეგავლენის ნაწილობრივ, რა თქმა უნდა, პრაქტიკულად ადამიანების ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ.
ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ტანდემში განიხილება და სამწუხაროდ არ გვაქვს ნამდვილად სახარბიელო სიტუაციები ქალაქში, როგორიც არის სასუნთქი გზების პათოლოგიები, როგორიც არის თქვენ შეგიძლიათ აი დანამდვილებით თქვათ, რომ ეს ყველაფერი შეიძლება იყოს, თქვათ, იმ საწარმოების მე დანამდვილებით შემიძლია ვთქვა, რომ ეს გარემოს ფაქტორების მდგომარეობა არის ძირითადი რისკ ფაქტორი დაავადებების გამწვევის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ინდივიდუალურით შეიძლება იყოს, მაგრამ როდესაც უყურებთ არა მარტო რუსთავში, არამედ ქვეყანაში სასუნთქის სისტემის დაავადებების მატებას, როდესაც უყურებთ ონკოლოგიური დაავადებების საკმაოდ დიდ მატებას, გაახალგაზრდავებას, ასევე პრობლემა ძალიან გაახალგაზრდავდა სამწუხაროდ ჩვენ რა თქმა უნდა ჩართულები ვართ და ვაკავშირებთ ამ ყველაფერს გარემო ფაქტორებს და ადამიანების ჯანმრთელობის მდგომარეობას და განვიხილავთ ერთ პრიზმაში, ასე ვთქვათ და როგორც ყველაზე მნიშვნელოვანი პროფილაქტიკური ღონისძიება, ასე ვთქვათ, რომ დაცული იყოს და უზრუნველყოთ მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვა, ჩვენთვის მნიშვნელოვანია გარემოს გაჯანსაღება და ყველა ღონისძიება, რაც გარემოს გაჯანსაღებისკენ იქნება მიმართული. კი ბატონო, მე თავიდან ვთქვი, რომ მთელი დრო ალბათ ყველა პრობლემას ვერაფრით ვერ მოიცავს. მე გიორგისთან მინდა ახლა ერთი პატარა შეკითხვით გადავიდე, მერე ქალბატონელისთან და ბოლოს ქალბატონი ნია ალბათ დაასრულებს უკვე რაც ჯანდაცვის თემას ეხება და რაც ალბათ ძალიან საინტერესოა. გიორგი, ჩვენ სულ გვევართ ხოლმე დილემის წინაშე, ძალიან ბევრ გადაცემაში დამდგარა ეს დილემა, შიმშილი თუ ჰაერი. აი, სამწუხარო რეალობაა, მაგრამ ხანდახან აქამდეც კი მიდის საქმე. და თქვენ როგორ ფიქრობთ, მაინც აი რაზე უნდა გავაკეთოთ არჩევანი, როგორ უნდა გავაკეთოთ, მით უმეტეს თქვენმა თაობამ, ახალგაზრდებმა. ხო, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც მწვანე საკითხებს ეხება ხოლმე. ეს არჩევანი როდესაც ჩდება, თითქოს არჩევანი როდესაც ესე არ არის, არასოდეს არ არის საპირწონედ ერთმანეთის ჰაერი ან მთელი გარემო, ჯანსაღი გარემო და ადამიანების სიცოცხლე, ეკონომიკური მდგომარეობა, იმიტომ რომ ეს არის ის, რასაც აკეთებს, ეს თქვათ ესტაბლიშმენტური ძალები მთელ მსოფლიოში, ეს არ არის მარტო ქართული კონტექსტი, ესე მოხდა მაგალითად საფრანგეთში ცოტა ხნის წინ და რამაც გამოიწვია ეს ყვითელი ტალღის მოძრაობა, იმიტომ რომ რეალური პრობლემა არის კვლევების თანახმად მოსახლეობის 10%, ანუ უმდიდრესი 10% იმაზე მეტად აბინძურებს გარემოს, ვიდრე დანარჩენი 50%. ანუ ძალისხმე უნდა მივმართოს სწორედ ამ 10%-ის მიმართ, ამ 10%-ის წინააღმდეგ და არა დანარჩენი 50%-ის ხარჯზე, ანუ არ უნდა დადგეს ეს არჩევანი, რომელიც არის რეალურად ყალბი არჩევანი, რომ ესე არ ხდება, ხო? იმიტომ რომ ის გარემოც, იმ გარემოში ვცხოვრობთ ჩვენ და შესაბამისად როგორ არის არჩევანი, ხო, ანუ ეხა ეკონომიკური განვითარება უფრო პრიორიტეტული უნდა იყოს ხარჯზე ადამიანების ჯანმრთელობის თუ ისევ ეკონომიკური განვითარებაც, ხო, ანუ რა ტიპის განვითარებაა ეს, ხო? თუნდაც ჩვენ ქვეყანაში ეს არის უმცირესობის ეკონომიკური განვითარება, რაღაც პროცენტებს წერენ და ამბობენ რაღაც 4%, 5% განვითარდა ეკონომიკა, მაშინ როდესაც რეალურად მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას ეს ასე არ აისახება და ეს არის გლობალურად ესე. შესაძლოა კითხვის ნიშნის უნდა კითხვის ის ქვეშ დგება საერთოდ ეს ეკონომიკური განვითარების და ეს მუდმივი ზრდის საკითხი, ანუ უფრო მეტად შემოდის ანუ ეს იდეოლოგიური და პოლიტიკური საკითხი, იმიტომ რომ გარემოს დაცვის პრობლემები, იგივე ჰაერის დაბინძურება, ეს არ არის ცალკე მდგომი, ამ ყველაფრის უკან დგას იდეოლოგია. მაგალითად ჩვენს ქვეყანაში 2006 წელს გაუქმდა ყველა ტიპის რეგულაცია, როგორც შრომით კოდექსი გაუქმდა, ესევე გარემოს დაცვის საკითხებზე გაუქმდა ყველა ტიპის რეგულაცია. ამის უკან დგას პოლიტეკონომიური იდეოლოგია, რომელსაც ქვია ნეოლიბერალიზმი და ეს არის მთელ მსოფლიოში ეს ასე გრძელდება. როდესაც ხო მიიჩნევა, რომ სახელმწიფო არ უნდა ჩაერიოს ზედმეტად ბიზნესში და ბიზნესს უნდა მიეცეს იმის თავისუფლება, რომ აკეთოს ის, რაც უნდა. არა, ასეთი რამე მგონი სოფლიოში არსად არ ხდება, გიორგი, იცით, რომ ბიზნესმა ის აკეთოს, რაც უნდა და სახელმწიფო საერთოდ არ ერეოდეს. მე მსგავს სახელმწიფოს მართლა არ ვიცნობ. იცნობთ თქვენ ასეთ სახელმწიფოს? ნუ ევროპაში ეს აღარ არის, მაგრამ ნუ საქართველოს იცნობთ ასეთ? ევროპაში ეს რა თქმა უნდა აღარ არის, თუმცა მათ სხვა საკითხი შემოდის, ეს არის გადატანა ყველაფრის გლობალურ სამხრეთში, ანუ ეგრეთ წოდებულ მესამე სამყაროში, რომელიც დასაწყისში აღნიშნეს, რომელიც უფრო მოწყვლადია და აი მოთავისუფლება რაღაც განვითარებული ჩრდილოეთის სამხრეთთან მიმართებაში, მაგრამ ხო ანუ ისევ პრობლემა ეს არის, ხო, ჩვენც ამის ნაწილი ვართ რეალურად, სადაც აბსოლუტურად ნელ-ნელა ხდება და ეხლა ის ხდება
და ეს ნამდვილად სასიხოლო რაღაც დაიწყო, მაგრამ ხო საკმარისი არ არის. არ არის. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა. თქვენ ახლა აბსოლუტურად სხვა გადაცემის თემა შემოიტანეთ, რაც ჩემთვის ძალიან სასიხარულო და მე თქვენ და ძალიან ბევრი ახალგაზრდა სიამოვნებით მოვიწვევ ამ სტუდიაში სწორედ ამ თემის გასავრცობად, გაცილებით უფრო ისე რომ გავშალოთ ეს ფართოდ. კი, რა თქმა უნდა. ქალაქზე იყო საუბარი და ხო, ანუ მანდაც ისევ ის პრობლემა შემოდის და ეს ძალიან კარგი რომ ეხა დაიწყო ესე ამაზე საუბარი, რომ პრიორიტეტული უნდა იყოს საჯარო ტრანსპორტზე საუბარი და საჯარო სივრცეზე საერთოდ, იმიტომ რომ ანუ მეტი ადამიანისთვის რო გახდეს გადაადგილება. ხა ბაკის გამწვანებაც ხომ მნიშვნელოვანია, ხო, აი ბაკის პარკზე რაც მოხდა ეს ძალიან კაი იყო ეს გადაწყვეტილება, რაც იქნა მიღებული, მაგრამ ეხა არის დიღმის პარკში, ორანჟერიას აშენებას აპირებენ, ეს ახალი ინფორმაცია, Facebook-ზე შეხვდა დასპონსორებული პოსტი. მათი მხრიდან რეკრეაციულ სივრცეში დიღმის ტყეპარკში, რომელიც სამწუხაროდ არის პრივატიზებული და უამრავი. ამაზე ჩვენ გვქონდა გადაცემა და კიდევ მიუბრუნდებით ამ თემას, კი ბატონო. ანუ ისევ შემოდის ეს კერძო და საჯაროს დაპირისპირება და ყოველთვის სახელმწიფო უნდა იდგას საჯაროს, ანუ ჩვენი ხალხის მხარეს და არა ერთეულების. ამისთვის საჭიროა რომ ხალხი ციტხოვდეს ამ საჯარო სივრცეებს. ახლა უნდა გადავიდეთ. კი, ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ქალბატონი ნელი დიხანია. სამრეწველო ემისიებთან დაკავშირებით ნამდვილად საუკეთესო ევროპული პრაქტიკა არის, რომ სანქციები სამრეწველო სექტორში და ზოგადად ჰაერის დაბინძურების თვის უნდა იყოს პროპორციული და ადეკვატური, რაც დღეს არ არის ნამდვილად ესე მინიმალური სანქციებია დაწესებული და წლების განმავლობაში ესე იყო და თქვენ უახლოეს მომავალში შევალთ პარლამენტში ინიციატივით, რომ ეს ჯარიმები მნიშვნელოვნად გაიზარდოს, იმიტომ რომ ხოლოდ კეთილ ნებაზე და რაღაც პრესტიჟზე კომპანიის ნამდვილად ვერ იქნებით დამოკიდებული, უნდა გაძლიერდეს ზედამხედველობაც და სანქციებიც აუცილებლად გაიზრდება და რაც თავარი ახალი სამრეწველო ემისიების კანონის მიღებას უკვე თითქმის დასრულებული ეს პროცესი და ძალიან მალე ესეც წარედგინება პარლამენტს, რომ მომავალი წლიდან ინტეგრირებული ნებართვა და ახალი თანამედროვე ევროპული სტანდარტებით მოხდეს ემისიების კონტროლი სამრეწველო სექტორში. ძალიან დიდი მადლობა, თუ ეს ყველაფერი გათვალისწინებულია, ძალიან სწრაფად ნიკა. ბატონო, ეს მინდა უთხრა, რომ ჯარიმა არ ხსნის პრობლემას რეალურად. რაც არ უნდა მაღალი იყოს, დღეს ჩვენ მეწარმეებს შეუძლიათ ეს ყველაფერი ძალიან მარტივად გადაიხადონ. ჯარიმა არ არის გამოსავალი, აქ არის მიდგომაზე, ფუნდამენტურ მიდგომაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ჩვენ სიცოცხლეს ემუქრება საფრთხე და სახელმწიფოსთვის პირველ რიგში ადამიანი უნდა იყოს მნიშვნელოვანი და მერე საწარმო, იმიტომ რომ ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი ამ ყველაფერს და რუსთავს აქ პოტენციალი დღეს ყოველ შემთხვევაში, რომ თუნდაც ეს ტექნიკური უნივერსიტეტი, რომელიც აქვეა ჩვენთან ახლოს, გადმოვიდეს რუსთავში, თბილისს ამით მიეცემა რეკრეაცია და ის სტუდენტები, რომლებიც აქ სწავლობენ, პირდაპირ ქახნებში იქნებიან და ესეთი ახალგაზრდა ბიჭები შეცვლიან ზუსტად დღევანდელ მომავალს, რაც ჩვენ დღის რიგში გვაქვს და ეს ცუდი დაბინძურება დღეს უნდა დავამთავროთ ჰაერის და არა ხვალ და სამომავლო გეგმა არ შეიძლება იყოს, სამომავლო გეგმა იყოს, შეიძლება ქვეყნის განვითარებაზე ფიქრი, ეკონომიკაზე ფიქრი, მაგრამ სიცოცხლეზე ფიქრი დღეს უნდა დაიწყოს სახელმწიფომ. ჩემი პირადი ესეთი აზრია. უკვე დაწყებული გვაქვს და სწორედ კომპლექსური შეცვლა ახალი ჰაერის სამრეწველო ემისიების კანონი და ზუსტად სანქციები დამერწმუნეთ, სანქციების გარშე და აღსრულების გარშე არაფერი არ გამოვა. დღეს იმიტომ უღირს გადახდა, რომ ძალიან მცირეა და ყოველ დღე გადაიხდის ისეთი დაბალი ჯარიმებია და იმიტომ ვზრდით მნიშვნელოვნად, რომ მას აღარ უღირდეს იმ ჯარიმის გადახდა, ერჩინოს ახალი ფილტრი დააყენოს, ვიდრე ეს ჯარიმა გადაიხადოს. აი ამაზეა საუბარი. ეს არის საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკა. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, დაინერგოს რომ ამოწმებს 3ჯერ წელიწადში, 2ჯერ წელიწადში, შეიძლება საერთოდ არ შეამოწმოს. და დღეს რუსთავში ჩვენი აქტივობით ადამიანები კვამზე რეკავენ გარემოს დაცვაში, როგორც საპატრულოში რეკავენ და აფიქსირებენ ცნობიერება გაიზარდა, იმიტომ რომ ადამიანი მიხვდა, რომ მისთვის სიღარიბე კი არა, სიცოცხლეა მნიშვნელოვანი. სიცოცხლე ყველაზე მნიშვნელოვანია, თავისთავად ცხადია. და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, სიცოცხლეში რა თქმა უნდა, როცა შეგწივდება ადამიანს, ბუნებრივია ფიქრობ, როგორ გათვე. და არასოდეს გვიფიქრია, რომ ამან შეიძლება ყველაფერმა საკმაოდ ცუდი ზეგავლენა იქონიოს ჰაერის დაბინძურების მიმართულებით. ქალბატონი ნელი სანამ გვესტუმრებოდა სტუდიაში, სიმართლე გითხრათ, უნდა ვაღიარო, მე ამის შესახებ არ ვიცოდი. და იმ აივანზე სადაც თქვენ არა, მთელმა ქვეყანამ არ იცის. ხო, აი ამიტომ ძალიან მიხარია, რომ დღეს ჩვენთან სტუდიაში ხართ თქვენ, ქალბატონი, რომელიც ენერგოეფექტურობაზე მუშაობს ევროკავშირის პროექტში, ძალიან დიდი ხანია და საკმაოდ დიდი გამოცდილება გაქვთ და მე მინდა დღეს საზოგადოებას მივცეთ ამის გაგების და გაცნობიერების შანსი. ანუ, როცა ჩვენ ზამთარში ბავშვებს უშვებთ, თქვათ, აივანზე, როდესაც მოხუცები გადიან იქ დროის გასატარებლად, აღმოჩნდა, რომ ეს შეიძლება იყოს მათთვის ძალიან საზიანოც კი. ქალბატონელი, იქნება აუხსნათ მოსახლეობას. ელემენტარულად მე რა მინდა ვთქვა, რომ დღეს საქართველოს ცხოვრობს იმ მეთოდით, აი ამ თმომარაგების სფეროში, რომელიც თვითონ ჩვენთაგანს გვეხება, რომელიც უკვე ნახევარი საუკუნეა აკრძალულია ევროპულ ქვეყნებში და ცივილიზებულ სამყაროში საერთოდ. ანუ ჩვენ გვერდზე აქვე ყველა ფანჯრიდან, აივნიდან, ეზოში თუ სადღაც
გამოიყოფა ის ნივთიერებები, რომლებიც კვამლია, მაგრამ ჩვენ აქ კვამს შევეჩვიოთ, ეხლა რო ახსენებს ყველა, კვამლი აუცილებლად შავი უნდა იყოს, რაღაცა და მარტო ის იწვევს სოციალურ პროტესტს. და ის რომ გაზი, ბუნებრივი აერისთვის პროდუქტები, CO2, NOx-ები შედის ის, რაც ზუსტად სასუნთქო ორგანოებს, სიძახთა დაავადებებს, ყველაფერს უწყობს ხოლმე ჩვენს გვერდზე არსებობს და არავითარი პროტესტი არ არსებობს. პირიქით, სიამაყით გამონტაჟებთ კიდევაც ამ გამოთვლებში. ესე იგი, საქართველოში აი კონკრეტულად ვიტყვი, რასაც ჩვენ დავარქვით, ესე იგი, უხილავი საფრთხე და უხილავი მუქარა, რომელიც ჩვენ გვერდზე არის და სრულიად უხილავია და სოფლიოში ჰაერის დაბინძურებაზე ხე თქვენ ბძანეთ, რომ რა რაოდენობის ადამიანი იღუპება მთელი გარშემო და დედამიწის გარშემო და ჩვენ არავინ არ ვითვლით, არავის არ დაუთვლია საქართველოში იმის გამო, რომ ეხლა მე მეგონა იმ სურათებს ვაჩვენებდი. კი, ჩვენ ვაჩვენებთ ეხლა სურათებს კი. როდესაც ბავშვები თამაშობენ აივანზე და გვერდზე, აი სულ გვერდზე მილია გამოყოფილი და იმ ბავშვებმა არც მათმა მშობლებმა არც არავინ საქართველოში არ იცის რომ იმ მილში გამოდის ის რაც არ შეიძლება სუნთქავდეს. აი ეხლა წამოღებული მაქვს მე კი ბატონო, აი ეხლა ჩვენ ვაჩვენებთ აი როგორ კეთდება, აი ეს არის როგორ კეთდება ჩვენთან ლოჯიებში გამოყოფილი გარეთაც კი აღარაა უკვე იმდენად არავის ეშინია რომ იქ სახიფათო რამეა რომ აქ ცოტა გარეთ არის და ის არის რამდენიმე ადგილი რომ მე მწვენია რომ ვიცი რომ აი ასე არ შეიძლება და უნდა მივიდეთ ამ ოჯახებში და აი ეს ბავშვები რო თამაშობენ და აგერ მილი პატარა ქარი დაუბერავს და ისინი მუდმივად სუნთქავენ რა ხო არ ეშინიათ იმიტომ რომ არავინ არ იცის რომ იქ არის ეს რეგულაციებში ხო აი სამშენებლო ნებართვას როცა გასცე არ არის შეტანილი ჩვენ ძლივს მივაღწიეთ 2 წლის წინ 2017-ში ეკონომიკის სამინისტროს გამოვატანიეთ სამინისტროს არა ეს იყო გარემოს დაცვა და ეკონომიკის სამინისტროს ერთობლივი აქ ნახსენებია სხვა შორის მინდა მივესალმო პირველად დავინახე დაწერილ მდგომარეობაში პარლამენტის თქვენ მაშინ კომისიაზე რომ მუშაობდით სადაც წერია რომ გარემოს დამაბინძურებლებს შორის ეს თმომარაგების ქვაბები და ამ დროს ახლა მე კიდევ ისე მეორე უკიდურესი ქვაბები ძალიან კარგია ის კედლის ქვაბები რომლებიც ძალიან გავრცელებულია დღეს ჩვენთან ენერგოეფექტურია, უსაფრთხოა, მაგრამ ქვაბის ბოლო ნაწილი, ანუ გამობოლქვა ბიზნესმა რომ შემოიტანა 17 წლის წინ საქართველოში, ჩვენ მას მივესალმეთ, იმიტომ რომ წინათ იყო ეს ნიკალა და საშინელებები, რომელიც თელ ოჯახებს ხოცავდა, ხო? ეს ბევრად უკეთესია, შიგ თითქოს არაფერი, მაგრამ სამწუხაროდ დღეს ოფიციოზით ლაპარაკობს რომ გარეთ რო გასულია ისიც არაფერია. როგორ უნდა გამოსწორდეს ეს სიტუაცია ქალბატონო? ამის გამოსწორება ძალიან მარტივია. ის მაგალითად არსებობს ტექნიკური რეგულაცია, რომელიც ლაპარაკობს რომ მომავალში არ უნდა აშენდეს შენობებიო, თუ ანუ მერიაში უნდა ნებართვა მიეცეს მხოლოდ იმ შენებლობას, რომელსაც ექნება ეს სისტემა, რომ კვამლი აიყვანოს სახურავის მაღლა. აი ახლა აქ ნაჩვენები არის როგორ არის ევროპაში, ესე იგი ერთი საერთო მთლიან მილში გადის და იმაში უნდა გავიდეს ყველა ეს და სრულად მარტივად კეთდება ეს და აი რომ წარმოვიდგინოთ ჟოლობი რო აქვს შენობას აშენებული წინ ისეთი და მას შეუერთდება თითოეული ბინიდან გამობოლქვილი, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ამდენი წლები ისე აშენდა რომ ზოგისად არის ზოგისად ძნელი იქნება მათი გაერთიანება ერთ საკვამლებში. თუმცა არაშეუძლებელი ალბათ. არაშეუძლებელი ნამდვილად არ არის, მაგრამ ახალ მშენებლობები, რომლებიც აშენებენ ერთ ხაზში არის, აი იმითი უნდა დავიწყოთ ჩვენ, რომ იქ ვაჩვენოთ როგორ შეიძლება მათი გაერთიანება და გადავარჩინოთ ეს ადამიანის ჯანმრთელობა, გარემო და გარდა ამისა ეკონომიკურადაც. იცით, იმ გაერთიანებულ მილში თითოეული ჩვენთაგანი ბინიდან რომ უშვებთ იმ კვამს, იმას ხომ სითბომი აქვს. სითბო ხომ გამოვიმუშავეთ ჩვენ იმპორტირებული გაზი და რამდენი დაიხარჯა. ეს ყველაფერი ევროპაში და სოფლიოში იჭერენ ამ კვამს ამ საერთო მილში და სითბოს გადაცემს ის ხარს. მოკლედ ახლა აქ დეტალებს ვერ ვაჩვენებთ და ამითი ჩვენ დავზოგავთ ენერგიას.
თითოეული ოჯახის გადასახადი ნაკლები იქნება, ნუ ეს აუცილებლად გასაკეთებელია. ბატონ გიგა, შეიძლება აი ხოთ მერის წარმომადგენელი ამ თვითონ თქვენ ბრძანდებით, აქ თქვა შეიძლება რომ აი გაითვალისწინოთ ეს იდეა და მაგალითები უნდა გაკეთდეს რომ გაიგონ ამ გასაგები, ანუ საპილოტო ვერსიებია გასაკეთებელი. და მე შეიძლება პატარა ლამაზი მაგალითი მოგიყვანოთ ერთი. კი ბატონო და მე ქალბატონიასთან ეს არის იტალიური კომპანია პოლიადრა, რომლის მე მეგონა ვაჩვენებდით როგორ აქვს გადაკეთებული შენობები 1 მილით რომ არის. ვაჩვენებთ ახლა აი როგორ არის 1 მილი, იმის მაგრად რომ ყველა იმიდან გამობოლქვილიყო, ეს არ ჯდება ძვირი, დაახლოებით 3 евро კვადრატულ მეტრზე საცხოვრებელი ფარცის და არ არის ეს ჯამში ძვირი, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ სადემონსტრაციო ერთი პროექტი თბილისში და ჩვენ გქონდა კავშირი ძალიან კარგი რამდენიმე წლების ამ პოლიადრასთან და აღმოჩნდა რომ ისინი არც თქვა თუ არა იმ დღეს თქვენ გეუბნებოდით ჩვენ რომ მოხდა ისე რომ მე მას მივწერე მიმოწერა ქონდა გვიგზავნი და ემებს რომ ჩვენ ისეთი კარგი მერი გვყავს და ახალი თქო რომელიც ძალიან დაინტერესებული არის ჰაერის გაუმჯობესებით ქალაქში და რამე და ბატონი კახი კალაძე მეთქი უთხარი და ნახევარსაათში მომივიდა წერილი როგორო კახი კალაძეო ის ავარხერო ის ხო ჩვენი გმირიაო რატომ არ გითხარითო ჩვენ რო ვწოდნოდაო ჩვენო მზად ვართო უფასოდ გავაკეთოთო ყველაზე მთავარი ახლა ჩვენთვის არის ცნობიერების ამაღლება თვითოულმა ჩვენთაგანმა თუ გვეცოდინება რომ ეს არ შეიძლება ძალიან არადიდ ძვირი ღირებულებით ახლა ის ოჯახი გარეთ მაინც გამოყოფს იმას რომ ლოჯიაში ტოვებს კვამს და თვითონ იქვე სუნთქავს ნუ წარმოუდგენელი რაღაცა ხო და ამათ ეს ვერ წარმოუდგენით როგორ რაც შეიძლება ადამიანიდან შორს უნდა გავბოლქოთ კვამლი რომ არ ამოვისუნთქოთო და ჩვენ მზად ვართო დაგეხმაროთო და სადემონსტრაციო პროექტშიც ყველანაირად ესე იგი და მე არ გადავეცი იმედი გადაეცემა ეს ინფორმაცია ბატონ ბახის მე ეს არ გადავეცი იმიტომ რომ რახან ეს არის მილანი და რაღაც ჩააცივდნენ ამ ადამიანს რომ მილანში აუცილებლად რაღაც ინტერესების გამო აკეთებს მაშინ ზუსტად ის დრო იყო ზამთარში შესანიშნავად რომ მორთო ქალაქი მერიამ და ბატონმა კახამ მილანიდან იყო ჩამოტანი და მე გავჩერდი იმის გამო რომ არ ჩავაყენო უხერხემლო მდგომარეობაში მაგრამ უკვე გამოსავალი არ არის თუ მთავრობა მერია მოსახლეობა ერთად არ შევერთით ამ გამოსავალს ვერ გადავალთ ამ მდგომარეობიდან და არადა ეს ყოველდღე ახალი შენდება ახალი წყარო და ეგ გვირთამოვედანზე რო გაშინჯავენ და იქ არ არის ამ დროს სახლში ოთახში მაქვს დამაბინძურებელი გვერდზე და ხო უნდა იყოს არა ამ სახლმა ფოტოშორის შეტანილია თბილისის ჰაერის პროგრამაში იქ მართალი ქალბატონი ანუ ბინების გასაგებია მადლობთ მე ქალბატონიას უნდა დაუთმო ახლა დარჩენილი კი ბატონო ბოლო 3 წუთია დარჩენილი სამწუხაროდ მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ ჩვენ ამ თემას ძალიან ბევრჯერ დავუბრუნდებით მანამ სანამ ჩვენი ქალაქის ჰაერი იქნება აუცილებლად საბოლოოდ ჯანსაღი მადლობთ ქალბატონია აუდიტის დასკვნაში წერია რომ არის თქვენს ინფორმაციაზე დაყრდნობით რომ 2016 წელს იმ დაავადებებზე რომლებიც შესაძლოა დაბინძურებულმა ჰაერმა გამოიწვია დაიხარჯა 120 მილიონზე მეტი თუ გაქვთ დაჯამებული 2019-ის მონაცემები და თუ შეგიძლიათ გითხრათ რა მდგომარეობა ახლა და რა შეიძლება ველოდოთ გაუმჯობესება როგორ უნდა მოხდეს ამ დაავადებების კონტროლის და იგივე ეკონომიკური თემა რაც მანამ ხაზგასმით რაზედაც ილაპარაკა ეს ძალიან მნიშვნელოვანია ანუ პრევენციული ღონისძიებები რომელიც ამცირებს თქვათ იმ დანახარჯს რაც მე უკვე დაავადებებზე გვიწევს სახელმწიფოს რომ გადავიხადოთ დიდი მადლობა მოწვევისათვის, საშუალებისათვის, რომ ჯანმრთელობაზე ვისაუბროთ, რომ ეს გახდეს პრიორიტეტი და რომ ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღების დროს სწორედ ჯანმრთელობაზე სწორებით ხდებოდეს ხოლმე ამა თუ იმ ტიპის მეთოდის, მიდგომის დანერგვა და შემდეგ უკვე მისი ამოქმედების რეალური მონიტორინგი, რისი დეფიციტიც მუდმივად გვაქვს. ჰაერის დაბინძურებასთან არის ასოცირებული ყველაზე დიდი მკვლელების, გულსისხლძარღვთა დაავადებების, რესპირატორული დაავადებების, სიმსივნეების, დიაბეტის ავადობა, სიკვდილიანობა გამოწვეული ამითი. საქართველოს ამ თვალსაზრისით ერთ-ერთ, ასე ვთქვათ, მოწინავე ქვეყნებს შორის არის ავადობის ამ მაჩვენებლით. ეს სხვადასხვა მიზეზით არის გამოწვეული, მათ შორის ჩვენი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობით, რასაც აქვს ძალიან დიდი ზეგავლენა მოსახლეობის ზოგად კეთილდღეობაზე და 55% სწორედ ავადობის განვითარებაში სოციალურ-ეკონომიკურ კეთილდღეობაზე მოდის. თუმცა 25% გარემოს
ასპექტებით არის გამოწვეული და ჰაერის გაჯანსაღება ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია გახლავთ საერთაშორისო ორგანიზაციებისა, თუ გვინდა რომ რეალურ ეკონომიკურ განვითარებას მივახციოთ და ყავდეს მოსახლეობა შრომისუნარიანი, რომელიც შეძლებდა ამ ქვეყანაში რეალური გარდატეხის შემოტანას ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით. ეს ყველა საზრუნავია, ჯანმრთელობის მაჩვენებლები ტენდენციები, რომლებიც გვაჩვენებს, რომ გულსიზართა დაავადებების, რესპირატორული დაავადებების, სიმსივნეების ტენდენციები არის ზრდადი. ისევე როგორც აბსოლუტურ უმრავლესობაში ქვეყნების. ჩვენი მოსახლეობის სტრუქტურიდან გამომდინარე მათ შორის, რომ თანდათანობით იმატებს ხანდაზმული მოსახლეობის წილი, ის რომ საერთო ეკონომიკური მდგომარეობა უნდა კიდევ უფრო გაუმჯობესდეს, რომ აქედან გამომდინარე გაუმჯობესდეს ჯანმრთელობის პარამეტრები, ის რომ გარემოს ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ საკითხებს უფრო მეტი ყურადღება უნდა მივაქციოთ და არის ნაჩვენები მოცემული მათ შორის ამ დასკვნაში შესანიშნავია და ბატონ კახაბერ კუჭავას კომიტეტის მიერ აი ეს ნაშრომი, რომელიც უაღრესად კომპლექსურია, ყველა საკითხია მასში გათვალისწინებული დიდი სიამოვნებით თანამშრომლობით კომიტეტთან, რომ გარემოს და ჯანმრთელობის ეროვნული სამოქმედო გეგმა 2018 წლის დასასრულს იქნა მიღებული საქართველოს მთავრობის მიერ. მისი ერთ-ერთი კომპონენტი სწორედ ჰაერი გახლავთ, თუმცა მარტო ჰაერი არ არის, იქ არის წყალთან დაკავშირებული საკითხები, კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებული საკითხები. თქვენ ახლა რომ ბრძანდეთ და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც ქალბატონმა ნელიმ თქვა, ჰაერი და დაბინძურება ქალაქში. უხარისხო მშენებლობა, მხოლოდ უხარისხო სამშენებლო მასალას არ ნიშნავს. მათ შორის იმ ტექნოლოგიებს ნიშნავს, რომელიც არასწორად არის გამოყენებული, რომელიც არ მისცემს ამ ქალაქს საშუალებას ეკოლოგიური მდგომარეობა გაუმჯობესდეს წლიდან წლამდე, მიუხედავად იმისა, რა ტიპის ღონისძიებებს გავატარებთ. სატრანსპორტო პოლიტიკა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ სამშენებლო პოლიტიკა უნდა იყოს ამისი შესაბამის. და ეს მარტო ზამთარს არ ეხება, როგორც თქვენ ბრძანდეთ. აი ეს გამათბობელი საშუალებები ჩვენ მთელი წლის განმავლობაში გვჭირდება, ზაფხულში გვჭირდება, როდესაც განსაკუთრებით არის მათ შორის კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით ცხელი დღეები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ამძიმებს ამას. მიდგომებთან მიმართებაში აუცილებლად უნდა ვთქვა. მკაცრი რეგულაციები, ის რომ კულტურა არ ჩამოყალიბდა ამა თუ იმ ტიპის, ასე ვთქვათ, მრეწველობის განვითარებისა. ეს არ ეხება მხოლოდ მძიმე მრეწველობას, ეს ეხება მათ შორის დღეს ვერ შევეხეთ ყველაფერს ქალბატონია სამწუხაროდ და კვების პროდუქტების წარმოებას. ეს ყველაფერი განაპირობებს ჯანმრთელობის იმ ტენდენციებს, როგორიც გვაქვს ამ დაავადებების მხრივ და იმისთვის, რომ რეალურ გაუმჯობესებას მივახციოთ, ერთის მხრივ გვაქვს საკანონმდებლო ბაზა, მაგრამ კიდევ უფრო მკაცრი რეგულაციები გვჭირდება და რაც თავარია, მონიტორინგის მექანიზმების ჩადება მათ აღსრულებასთან მიმართებაში და სწორი, ასე ვთქვათ, ინდიკატორებით გაზომვა რეალურად პროგრესის. ურმესი მადლობა. დღევანდელი გადაცემა ამით დამთავრდა, იმიტომ რომ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა. კონკრეტული დავალებები და რეკომენდაციებია გაცემული მე რამდენადაც ვიცი სხვადასხვა უწყებებისთვის. ჩვენ ამისთვის მოგცემთ დროს, ასე ვთქვათ, და რამდენიმე ხანში ისევ შევიკრიბოთ და გადავწყვიტოთ და ვნახოთ რა შესრულდა, რა პროცესები წავიდა წინ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ის თემა, რომელიც ეხება აბსოლუტურად ყველას და რაც თავარი ეხება ჩვენ შვილებს, ჩვენს მომავალ თაობას და ამიტომ ჩვენ ვალდებულები ვართ მათ სუფთა ჰაერი ვაჩუქოთ და დაუტოვოთ ამ ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ მომავალ შაბათს და 29 ივნისს ერთმანეთს ვერ შევხვდებით, რადგან თქვენ ფეხბურთს უნდა უყუროთ და ამიტომ ჩვენ დავისვენებთ თქვენთან ერთად. ხოლო 6 ივნისიდან ისევ რეალური სივრცე აქტუალური თემებით ეთერში იქნება. ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის.